მოგესალმებით ყველას. გავაგრძელოთ იოანეს სახარების მე-15 თავი გვაქვს დღეს განსახილველი. ჩვენ წინა საუბარ დავამთავრეთ იმ ადგილას, როდესაც უფალმა აზიარა თავისი მოწაფეები, ეს არის ხუთშაბათის საღამოა, ეს მთელი მე-17 თავები, 4 თავი, ეხება ხუთშაბათს საღამოს მომხდარ რამბამს, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე დაიწყეს სერობა, უფალმა ბოლოს სერობა თავის მოწაფეებთან ერთად, რადგან მეორე დღეს პასექია და 18 საათიდან უკვე პასექის დღე ეთენდებოდა და იმ საღამოს უფალმაც ბოლოჯერ ისერა საპასექო კრავი მიიღეს, მიირთვეს და უფალმა იცის, რომ იმ ღამეს მას ელოდება შეპყრობა, ხო? და ნახეთ, ხუთშაბათის საღამოა, ალბათ 8-9-10 საათია და ამთავრებენ ამ პასექს და მიდიან უკვე გეცამანის ბაღისკენ. უკვე ნახეთ, იერუსალიმი იყო სიონის მთაზე, გეცამანის ბაღი იყო ზეთისხილის მთაზე, ეს ორი მთა გვერდ-გვერდ იყო. და ეს ამ პასექის სერობას ამთავრებენ და უფალი ამ დროს ესაუბრება მათ აი ამას. ნახეთ, უფალს ეს არის მეც საუბარს იესო ქრისტე თავის მოწაფეებთან ვეღარ შეძლებს. აღდგომის შემდეგ, აღდგომა სიკვდილამდე და უნიშნელოვანეს რამეებს ეუბნება აი ამ თავებში უფალი თავის მოწაფეებს. და მე-15 თავიც აი ამაზეა ზუსტად. მე მინდა ერთი შენიშვნა ჩავურთო ამას, რადგან მათთვისაც ვინც ამას შემდეგ ნახავს, თქვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ხალხო, რომ ტექსტი იკითხოს თვითონ ადამიანმა. გესმით? აი როცა ჩვენ საუბრობთ რამეზე, რაიმე მონაკვეთზე, აი თქვენ თვითონაც ვიზუალურად ტექსტს რომ მიადევნოთ თვალი ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ყურით რასაც უსმენ ეს ეფექტურია. კი, რატომ იმ წუთში ძალიან ეფექტურია და თქოს ხვდები, მაგრამ თვალითაც თუ იკითხულობ იმ დაწერილ ღვთის სიტყვას, ორმაგია მისი ზემოქმედება ჩვენზე. ორმაგად გვამახსოვრდება. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ტექსტის რომ მიადევნოთ თვალი. აი ჩემი ერთი ახლობელი მეუბნება და მე სულ უსმენო სახარებასო, გადაგებებსო, სულ უსმენო და მოთხარი შენ თავად კითხულობ მეთქი ტექსტს და იშვიათად ძალიან დიდი დანაკლისია ეს. დამიჯერე. აი სანამ შენ თვითონ არ აიღებ ამ ტექსტს და თვალით არ წაიკითხავ, ისე არ ჩაგებეჭდება გონებაში, როგორც ამ შემთხვევაში. მე-15 თავი. და ნახეთ, უფალი იწყებს მათთან საუბარს ასეთი სიტყვებით. მე ვარ ვაზი ჭეშმარიტი და მამა ჩემი მევენახეა. და ყველა ლერწს ჩემსას, რომელსაც არ გამოაქვს ნაყოფი მოჭრის და ყველას, რომელსაც გამოაქვს ნაყოფი, განწმენდს, რათა უფრო მეტი ნაყოფი გამოიღოს. ხოლო თქვენ უკვე განწმენდილი ხართ სიტყვით, რომელიც გითხარით თქვენ. დარჩით ჩემში და მე დარჩები თქვენში, როგორც ლერწი თავისთავად ვერ გამოიღებს ნაყოფს, თუ კი არ შერჩა ვაზს, ასევე თქვენს, თუ კი არ დარჩებით ჩემში. მე ვარ ვაზი, ხოლო თქვენ ლერწები ხართ. ვინ ჩემში რჩება, ხოლო მე მასში დიდძალი ნაყოფი გამოაქვს, ვინაიდან უჩემოთ არაფრის ქმნა არ შეგიძლიათ. ვინც არ დარჩება ჩემში, ლერწივით გადაიგდება, გახმება, ხოლო შემდეგ აგროვებენ და ცეცხლში აგდებენ და იწვის. ნახეთ, უფალი ასეთ სწავლებას ეუბნება მათ, რომ მე, თქვენი მოძღვარი და უფალი, ვარ ვაზი და თქვენ ახართ ლერწები, ხო? ვაზის გარეთ გამოდის. რატომ ეუბნება ამას? ნახეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ჩვენ ვიცოდეთ. უბრალოდ, აი თქვენ არ უნდა გეგონოთ, რომ იესო ქრისტემ რაიმე ახალი სარწმუნოება დააფუძნა, ხო? ეს ხო გავრცელებულია მსოფლიოში ეს აზრი, რომ აი ქრისტე არის როგორც რაღაც ახალი სარწმუნოების დამფუძნებელი. არა. უფალი რასაც ამბობს, ყველაფერს ფესვი აქვს აქ. ძველ აღთქმაში. ის არაფერს არ იგონებს თავად, იმიტომ რომ თვითონ ხო ამბობს უფალი, რომ რჯულის დასარღვევად კი არ მოვედი, აღსასრულებლად მოვედი, გესმით? ამიტომ ყველაფერს, რასაც ის ამბობს, ახალს არაფერს არ იგონებს,
ყველაფერს აღასრულებს, ანუ სრულყოფს იმას, რაც უკვე ნათქვამია. გესმით? აი მე ვარ ვაზი, რატომ ამბობს? იმიტომ რომ ძველ აღთქმაში ბევრ ადგილას ისრაელი შედარებულია ვენახთან. ისრაელი არის უფლის ვენახი. ისრაელი არის ვაზი, ოღონდ როგორი ვაზი, რომელმაც ნაყოფი არ მოიტანა. ამიტომაც ამბობს მე ვარ ვაზი ჭეშმარიტი, იმ ვაზმა არ მოიტანა ნაყოფი. ესმით, ეს შემთხვევითი არ არის, რომ ღმერთი თავად ვაზს იღებს, ვენახს იღებს შესაძლებლად ისრაელის და მე თავისი ძის, რომელიც ჭეშმარიტი ვაზია. ნახეთ, ვაზი ძალიან გავს ადამიანს. ვაზი, ნახეთ, 20-30 წლის რომ არის ვაზი, მაშინ აქვს სრული ასაკი მას. აი ყველაზე კარგად, მე ვნახებმა ეს იციან, 20-30 წლის ვაზი სრულად გამოყოფ პოტენციალს ავლენს, ხო? ადამიანის ასე არ არის? იესო ქრისტე რამდენი წლის იყო, რომ ჯვარს 30-ის, ხო, 33-ის, ხო? და ვაზი ცოცხლობს 80-100 წლამდე, როგორც ადამიანი. ყველა ვაზი არა, მაგრამ არის ჯიშები, რომელიც 80-100 წლამდე ცოცხლობს. კიდევ ერთი ადგილი, აი წინასწარ გავუსწროთ მოდით რაღაც მოვლენებს და ეზეკიელ წინასწარმეტყველის მე-15 თავში ასეთი სიტყვებია. ეუბნება ღმერთი ეზეკიელს. ეს არის ქრისტემდე, რადგან ისრაელი ვენახია, მისი ვენახი. ეუბნება ეზეკიელის წინასწარმეტყველს, რომ აიო, ეზეკიელო, მითხარიო, რაში შემიძლია ვაზი გამოიყენო? რაიმე კაუჭს ან იარაღს ხომ ვერ გავაკეთებო მისგანო? მითხარიო, ხო ვერ გავაკეთებო. აი რაში შეიძლება, აი როგორც დავწვი ტყეში ის ვაზიო, ისე დავწვავ ჩემს ვენახს, დავსჯიო ისრაელს. ნახეთ რა შედარება ამოყვანილი, რომ ვაზს აქვს ერთადერთი დანიშნულება, როგორც ადამიანს, რა? უბრალოდ ორი დანიშნულება აქვს. ერთია ნაყოფი გამოიღოს და მეორე დაიწვას. ვაზის ხე ხო მაგიდის გამოსაყენებლად არ გამოიყენება, ხო? ორად-ორი რაღაცისთვის შეგიძლია ვაზი გამოიყენო. ან ნაყოფი უნდა მოგიტანოს, ან უნდა მოიჭრას, გახმეს და მერე წალამად გამოიყენო და დაიწვას. აი ადამიანსაც, ისრაელსაც ორად-ორი გზა აქვს. ან ნაყოფი უნდა მოიტანოს ღმერთისთვის, ან უნდა დაიწვას. დღეს ჩვენ ვართ ისრაელის ვენახი, ხო? ღმერთის ვენახი, მორწმუნენი. ჩვენც ან გამოვიღებთ ნაყოფს, ან მეორად მოსვლისას გეინის ცეცხლი გველის ჩვენც. გესმით? აი იმიტომ ვაზი ძალიან ძვირფასი მცენარეა ამ გაგებით და ძალიან ნიშანდობლივია, აი ძალიან ახლოს არის ადამიანის ცხოვრებას და ვაზი. კიდევ ერთი, ნახეთ, სახარებას რატო ქვია სახარება, რომ რა მოაქვს? სიხარული. და ვაზს რა მოაქვს ჩვენთვის? ღვინო და ღვინოთ სიხარულია, ხო? მაგათაც სუფრასთან რომ შედან ადამიანები, ღვინოს რომ სვამენ, იქ არის სიხარული, შვიდობა, ყველას ერთმანეთი უყვარს, ვაზმა მოიტანა ეს. ამიტომაც ამბობს, რომ მე ვარ ვაზი ჭეშმარიტი და თქვენ ხართ ჩემი ლერწები. აი მე 15 თავი დავყავი მნიშვნელოვან 4 ნაწილად, ნახეთ? და პირველი არის რომ ჭეშმარიტი ვაზი უფალი ჩვენი იესო ქრისტე და ჩვენ მისი მორწმუნეები ვართ მისი ლერწები. და ნახეთ რა არის? ვინც არ დარჩება ჩემზეო, ან ჩემში ვინც არ დარჩება ჩემს რწმენაში, ის მოიჭრება, გახმება და შემდეგ ცეცხლში დაადებენ. ნახეთ მათეს 25 თავში როცა ქრისტე ლაპარაკობს მის მეორედ მოსვლაზე, რას ეუბნება ცოდვილებს და წეულებს, რომ წადით მარადიულ სატანჯველში, სადაც ცეცხლია და კბილთა ღრჭენა. აი იმ ცეცხლზე, აი ლერწებზე რომ ლაპარაკობს, რომ გახმებიან და დაიწვევიან, აი მეორედ მოსვლისას რაც იქნება, ის არის ის ლერწები. ერთ ადგილას ნახეთ ქრისტე ასევე ამბობს, რომ ვინც არ დარჩება ჩემში, ლერწივით გადაიგდება და გახმება. რომელი გადაიგდო, ვინც არ დარჩა მასში? ვინა? იუდა. ნახეთ, ვინც არ დარჩა ჩემში, უკვე იუდა ამ დროს უკვე გასულია სერობიდან, უკვე ღალატი ჩადენილი აქვს და უკვე იმათან მიდის რომ მოიყვანოს გეცამანის ბაღში რომ შეიპყრონ უფალი და ამბობს, აი ვინც არ დარჩა ჩემში, იუდა
გახმება, გადაიგდება და დაიღუპება, წაიწვედება სამუდამოდ. შემდეგ ნახეთ ეს ადგილები მე მინდა აუცილებლად განახოთ, სანამ ამას გავცდები და დავასახელოთ ან ადგილები, რომ შემდეგში ეს თქვენ გამოგადგება, დამიჯერეთ, ბევრს გამოადგება ეს. მაგალითად, ვენახი, ისრაელი რომ უფლის ვენახია, საიდან ვიცით ჩვენ? აი მაგალითად, იესაია წინასწარმეტყველი, ხო? 7 საუკუნით ადრე ქრისტემდე. ნახეთ რა ამობს ისაია, რომ ვენახი ჰქონდა ჩემს შეყვარებულს ნაყოფიერ გორაზე გაშენებულიო. ნაყოფიერი გორა სად იყო? იერუსალიმი. და ჩემი შეყვარებული, მისი შეყვარებული ვინ იყო? ღმერთი. და ჩემმა შეყვარებულმაო, ღმერთმაო, ვენახი გააშენა ნაყოფიერ გორაზეო. დაბარა, ქვები მოაცილა, ანუ ის წარმართული ტომები, წარმართები, ვინც იქ ცხოვრობდნენ, კეთთაყვანისმცემლები, ის ხალხი მოაცილა, ჩაყარა წითელი ვაზი, ჩადგა კოშკი მიშვაგულში, ტაძარი დაუდგა მიშვაგულშიო, ჩემს ვენახზე, ხო? როგორც ვენახში ხომ არის ხოლმე სათვალთვალო კოშკი. ისრაელის სათვალთვალო კოშკი რა იყო? მისი ტაძარი, სადაც ჯული იქადაგებოდა. ნახეთ? ამოკვეთა საწნახელი და იქ დაელოდა. საწნახელში ხო წითელი ღვინო იწურება, ხო? ანუ იქ სხერპლი იწირებოდა, სისხლი იწირებოდა ამ ტაძარში. და დაელოდაო შემდეგო, ანუ ღმერთიო, ჩემი შეყვარებულიო, რომ სავსე მტევნებს როდის გამოიღებდაო ეს ვენახიო, ისრაელი. მაგრამ ხენეში ნაყოფი გამოიღო, მაგრამ ცუდი ნაყოფი მოიტანა ისრაელმა. უღალატა ღმერთს ბევრჯერ ისრაელმა. და ახლა ამბობს საბაოთ უფალი, რა უყო ამ ჩემ ვენახსო? გავსაჯეთ, ვისაც გინდათ. ხომ არის ღირსი რომ დავსაჯო და ბოლოს ისაია ასე ამთავრებს რომ რადგან საბაოთ უბლის ვენახი ისრაელის სახლია და იუდას ხალხი. ანუ ეს ნობელი იყო ებრაელებისთვის, აი, იმიტომ მეც რა მინდა გავიგოთ ჩვენ რომ ქრისტე რომ ამბობს რომ მე ვარ ვაზი, ანუ მე ვარ ვენახი, ჭეშმარიტი. ეს ებრაელისთვის აბსოლუტურად ნაცნობი სიტყვა იყო. აბსოლუტურად გასაგები იყო მისთვის, რას ამბობდა, იმიტომ რომ მან იცის რომ ისრაელია უფლის ვენახი. ახლა უფალი ამბობს მე ვარ ჭეშმარიტი ვენახი. და ხვდებიან რომ ეს მოვიდა ის, ვინც სრულად დაიცავს რჯულს და მოიტანს ნაყოფს და მათაც გამოაღებინებს ნაყოფს თუ მასზე დარჩებიან. მეორე ადგილი ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც მინდა თქვენს მეჩვენებინა, ოსია წინასწარმეტყველის ეს არის მეათე თავი, ნახეთ, დაცარიელებული ვენახია ისრაელი, ნაყოფსაც თავის მსგავს იძლევა, რა უხვი ნაყოფიც ჰქონდა, ასევე გააუხვა სამსხვერპლოები, რა კარგი მიწაც ჰქონდა, ასევე დაიმშვენა სვეტებიო. აი რამდენად წყალობაც ღმერთმა მისცაო, უხვი მიწით და წყალობით ამან ადგა და უღალატა და სამსხვერპლოები გაამრავლა იმის მაგივრად. ნაყოფი კი არ გამოიღო, უღალატა ღმერთო, ოსია ამბობს. ასევე იერემია წინასწარმეტყველთან არის ეს მეორე თავში, ნახეთ 21 მუხლი. უფალი ამბობს, მე დავრგე რჩეულ ვენახად და ჭეშმარიტ თესლად დაგთესე, როგორ გადაჯიშდი და უცხო ვაზად როგორ შემეცვალე. ანუ ღმერთი ეუბნება ისრაელს. მე დააგრგი შენ კარგ ვენახად და როგორ გადამიჯიშდი, როგორ მოხდა ეს რომ მიღალატე, გესმით? ამიტომ ეს ვენახი რომ ისრაელი და ვაზი რომ ისრაელი იყო, ეს ებრაელმა იცოდა, ამიტომაც ძალიან კარგად ესმის მის იუდეველს მოწაფეებს, ქრისტე რას ამბობს? მე ვარ ვაზი ჭეშმარიტი. და კიდევ ერთი ადგილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ნახეთ, ფსალმუნი 79. ეს უცნობილესი ადგილია, თქვენ ბევრჯერ გიკითხავთ იმ ფსალმუნებს, კითხულობთ, ნახეთ. ვენახი ეგვიპტით ცვალე, ძველ ქართულში ესეა, მაგრამ მე ახლა ახალ ქართულად წაგიკითხავთ ამას, იმიტომ რომ უფრო გასაგები იყოს. ნახეთ რას ამბობს. ეს არის ასაფის ფსალმუნი. ასაფი იყო დავით მეფის დროს ლოტბარი, გუნდის ტაძარში, ერთ ადგილას მას წინასწარმეტყველსაც უწოდებენ და ის წინასწარმეტყველებს ასაფი ვიზე? ქრისტეზე, იესო ქრისტეზე. და ნახეთ რას ამბობს, აი მოусმინეთ. ეგვიპტიდან გადმოიტანე ვაზი, განდევნე ხალხები და დარგი ისო. ანუ ეგვიპტიდან წამოიღე ვაზიო. ვინ იყო ის ვაზი ეგვიპტიდან რომ წამოიღო? ისრაელი, რომელიც ეგვიპტიდან გამოიყვანა. შემდეგ ამბობს, გაწმინდე მის წინ ადგილი, გაადგმევინე ფესვები და აივსო ქვეყანა. მთები დაფარა მისმა ჭდილმა და მისმა ტოტებმა ნაძვი ღმრთისა
ტოტები გაიტანა ზღვამდე და მდინარეამდე ყლორტებით ისე, ანუ ხმელთაშუა ზღვამდე გაფართოვდა ისრაელი, თავის დიდების დროს, სოლომონის დროს და ევფრატამდე გაფართოვდა. ნახეთ, ძალიან დიდი იყო ისრაელის სამეფო ერთ დროს. მაგრამ შემდეგ ამბობს, მაგრამო, ახლაო, რატო დაანგრიე მისი გალავანიო, ღმერთ შესტირის, ხო ეს ასახი. რატო დაანგრიე მისი გალავანი, ყოველი ვინც კი გზაზე გაივლის, ყურძენ სიპარავსო მისგანო, ანუ ამენახესგან, ისრაელისგან. ღმერთო ძალთაო, მობრუნდი, გადმოგხედე ციდან და იხილე და მოხედე ამ ვენახს, ამ ვას მოხედე. გაამაგრე ის, რაც დარგო შენმა მარჯვენამ და ყლორტები შენ რომ გააძლიერე. იყოს ხელი შენი მარჯვენის კაცზე. ნახეთ, აი ხა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. იყოს შენი ხელიო ღმერთს ეუნება, შენი მარჯვენის კაცზეო. ადამის ძეზე შენთვის რომ გააძლიერე. მისი მარჯვენის კაცი ვინ არის? ვინა? იესო. ანუ ერთადერთი ვინც გვიშველის არისო შენი მარჯვენის კაცი. იეს ძე კაცის ძე, რომელიც შენ გააძლიერეო. იყოს შენი ხელი შენი მარჯვენის კაცზე, ადამიანის ძეზე შენ რომ გააძლიერე, და არ უკუდგებით შენგან გვაცოცხლე და შენ სახელს მოუხმო. ანუ, ნახე, ასაფი წინასწარ მეტყველებს, რომ აი ამ ვენას, აი რომ ყველა ძარცვავს, გლიჯავს და ანადგურებს უშველის მხოლოდ შენს მარჯვნივ მდგომი კაცი, ძე კაცისა, ანუ იესო ქრისტე და ის თუ მოვაო და ის თუ გვიშველისო, რაზამობს, მაშინ მოუხმობ შენ სახელსო, ისევ დავიწყებთ ლოცვას შენს წინაშე. აი, მოვიდა ის მისი მარჯვენის კაცი, მარჯვნივ მდგომი კაცი, ძე კაცისა, იმიტომ რომ ქრისტეს სახელი იყო ძე კაცისაც არის. და ეს მოვიდა მარჯვენის კაცი და ამბობს, მე ვარ ვაზი ჭეშმარიტი. თქვენ ყლორტები ხართ, ლერწები ხართ, დარჩით ჩემზე, არ მომშორდეთ და მაშინ მრავალ ნაყოფს გამოიღებთ თქვენ. ისმით? ყველაფერი ნაწინასწარმეტყველებია და ქრისტესთან ჩვენ ხედავთ იმ ნაწინასწარმეტყველების აღსრულებას, ხო? ხომ გასაგებია? ამიტომაც ეს ვაზი ვარ მე რო ამბობს, ეს შემთხვევით არ ამბობს. არის იმ ყველაფრის აღსრულება მასში. და ნახეთ, მეშვიდე მუხლი. თუ დარჩებით ჩემში და ჩემი სიტყვები დარჩება თქვენში, ყველაფერი რაც გსურთ, ითხოვეთ და გექნებათ. გაუწარ სიტყვებს ამბობს. თუ დარჩებით ჩემში და მე თქვენში, ითხოვეთ რაც გსურთ, ყველაფერი და გექნებათ. ეხლა შეიძლება დაგვებადოს ცოტა გამრუდებული კითხვა. ესე იგი თუ ქრისტიანი ვარ, რო ვითხოვო ეხლა რაღაცა დიდი სიმდიდრე, ანუ მომცემს მექნება? შეიძლება დავსვათ ასეთი კითხვა. ან რო ვინატრო რაღაცა ბოლო მოდელის მანქანა, ავტომობილი, ესე იგი მომცემს? არა, ამას არ გულისხმობ. ნახეთ, თუ მე ქრისტეში ვარ დარჩენილი, მე ამას ვერც ვითხოვ. ესმით? ქრისტეს სულით არის უკვე ჩემი ლოცვა. შეუძლებელია რომ მე ქრისტეში ვიყო და ის ჩემში იყოს და მე რაღაც ფუფუნება ვითხოვო, ან რაღაც მატერიალო. არა, ერთი მორწმუნეს ვიცნობდი მე და ის ამბობდა რომ მე ვერ დავუშვებო რომ მატერიალური თხოვო ღმერთსო. ხო, მithქვამს თქვენთვის ადრე კიდევაც. აი, ვერც ქონებას, ვერც სახლს, ვერც მანქანას, ვერაფერს ვერ ვთხოვ, არ შემიძლიო. რატომ? იმიტომ რომ ის ღმერთი ქრისტეში იყო დამყნობილი, როგორც ის ლერწი და ქრისტე იყო მასში და ის ქრისტეში და ქრისტე ხომ არ ითხოვდა ამას თავად. გესმით? აი ეს არის თავი. ქრისტე ხომ არ ითხოვდა სიმდიდრეს, ძალაუფლებას, ფუფუნებას და შენ თუ მასში რჩები, შენც არ შეგიძლია ამის თხოვნა. ამიტომაც ქრისტე ამბობს რომ თუ ჩვენ ერთნი ვიქნებით და ჩემი საზრდოთი, ჩემი წვენით ისაზრდოვებ თქვენ, ითხოვეთ ყველაფერი რაც გჭირდებათ იმ მდგომარეობაში და მოგეცემა. აი მე დღეს მაგალითად თუ ქრისტეში ვრჩებით და ქრისტე ჩემშია, რა შეიძლება ვთხოვო ღმერთს? როგორ გონიათ? აი პირველი რა შეიძლება ვთხოვო ღმერთს? ჯანმრთელობა, აუცილებლად ხო? კიდევ ოჯახის სიწმინდე, ჩემი სულის სიწმინდე, ნათელი გონება, რომ დავინახო სად არის ცოდვა, სად არის საშუალება, სიყვარული შეიძლება ვთხოვო, მშვიდობა შეიძლება ვთხოვო, იმიტომ რომ ამ ყველაფრისთვის ცხოვრობდა თავად ქრისტე, ხო? ეს ქრისტეს სულს არ ეწინააღმდეგება. შეიძლება ვთხოვო მოთმინება,
შეიძლება ვთხოვო კაცმოყარეობა, ვთხოვო რომ გაუძლო თქვა თუ ცოლი თუ მეჩხუბება, ქმარი თუ მეჩხუბება, თქვა მე კაცმოყარებით უპასუხო. ეს შეიძლება ვთხოვო. შეიძლება ვთხოვო რომ ღმერთო, გამიხსენი გონება რომ გავიგო შენი სიტყვა. ეს ყველაფერი ქრისტეს სულს ეთანხმება. ამიტომაც ამას მომცემს. რადგან ეს ერთნი ვარ ჩვენ, როგორც ის იყო, მეც ისევ ცხოვრობ და მაშინ ყველაფერს მომცემს, რაც მის სულს არ ეწინააღმდება. ხო გასაგებია. ამიტომაც ეს ხანდახან ბრკოლდებიან ადამიანები, რომ აი თხოვე ღმერთს რაღაც მატერიალურ და არ მომცა. აბა ხო წერია რომ მოგცემთ ყველაფერს, რომ არა, ამაზე არ ლაპარაკი. თვითონ ქრისტე როგორც ცხოვრობდა, იმაზეა ლაპარაკი. ისეთი უნდა იყოს შენ ლოცვაც ასეთი უნდა იყოს. ამით დიდება მამა ჩემი, თუ გამოიღებთ უხნაყოფს და იქნებით ჩემი მოწაფეები. ნახეთ, მამის დიდება გამოჩნდება იმით თქვენში, რომ თუ უხნაყოფს გამოიღებთ. თუ გიფიქრიათ იმაზე, რა არის უხნაყოფი? აი, რა ნაყოფი უნდა გამოვიღოთ ჩვენ? აი, გიფიქრიათ ამაზე. აი, მე გამოვიღე ღმერთის წინაშე ნაყოფი, რაც ნიშნავს? აი, რა უნდა გავაკეთო? ბატონო? რწმენა, სწორია, რწმენა. მაგრამ აი, ყველაფერი, აი, ზუსტად არის ჩამოთვლილი ეს ყველაფერი პავლეს მიერ გალატელთა მიმართ მეხუთე ეპისტოლის მეხუთე თავში. აი, ზუსტად არის ჩამოთვლილი რა არის სულის ნაყოფი. აი, შენ როგორ უნდა მიხვდე ქრისტეში რჩები თუ არ რჩები? აი, ნახეთ, მეხუთე თავის 22 მუხლიდან იწყება. ხოლო სულის ნაყოფია სიყვარული, სიხარული, შვიდობა, დიდსულოვნება ადამიანების მიმართ, სიტკბოება, ტკბილი ადამიანი უნდა იყოს. ესმის აი სიბოროტი არ უნდა იყოს შენში სიტკბოება, ქართულში ძალიან კარგი სიტყვაა ჩვენ, აი ბერძნულშიც ამას გულისხმობს, რომ აი კეთილი გული გაქვს, აი სიტკბო მოდის შენგან ადამიანთან ურთიერთობაში. არ არის რაღაც ბოროტი, მწარე, ხო გიცით ეს ადამიანი, ბებიები ყავს ხოლმე ტკბის სიტკბოებას აიდანაც მოდის, ხო? ასეთი უნდა იყოს ახალგაზრდა ადამიანიც. შემდეგ სიკეთე, ანუ სახიერება, სახიერი, კეთილი უნდა იყოს ადამიანი და სარწმუნოება. თვინიერება რას ნიშნავს? რომ მორჩილი ხარ, აი უხეში და გაქვავებული ადამიანი, თვინიერი ადამიანი ხარ, აი ღვთის სიტყვას ყურს უგდებ და შეგიძლია ქედი მოიდრიკო, გესმით? თვინიერი თუ არა ხარ, შენ ღვთის წინაშეც არ მოიდრეკ ქედს, რომ მოусმინო, რაც გეუბნება ღმერთი. არათუ მოძღვართან და არათუ მეუღლესთან და სხვასთან, გესმით? თვინიერება, თავშეკავება, ქართულში ძველ ქართულში დამოკიდებული თავშეკავება, მარხვა. მაგრამ ბერძნულში რა სიტყვა წერია, აქ თავშეკავებაში ნიშნავს ხორცის ძალაუფლების კონტროლს. გესმით? აი სხეულის დამორჩილება არის სულის ნაყოფი, რომ სხეული კი გთხოვს რაღაცას, მაგრამ შენ შეგიძლია რომ სხეულის ძალა კონტროლს ქვეშ ამყოფ. ყოველთვის, ანუ თავშეკავება, დამორჩილება, მარხვაც ამას ნიშნავს. ნახეთ? და აი რწმენაო, კიდე წერია, აი მაგდამაც რა თქვა, სარწმუნოებაო. ეს რწმენა ბერძნულში, ძველ ბერძნულში ბევრი მნიშვნელობა აქვს, აი იმ სიტყვას, პისტის, ამას ბერძნულში ასე არის. და სარწმუნოება თავისთავად ღმერთის რწმენა და კიდევ ნიშნავს შენ თავად რომ იყო სარწმუნო. ნდობა რო შეიძლებოდეს შენ, გესმით? სანდოობასაც ნიშნავს. სანდო ადამიანი უნდა იყოს, გესმის რომ შენ რო იტყვი კის, ის უნდა იყოს კი, რომ იტყვი არას, უნდა იყოს არა, შენ სარწმუნო უნდა იყოს თავადაც, რა თქმა უნდა, ღმერთის რწმენა უნდა გქონდეს და ასევე სანდო ადამიანი უნდა იყოს. რაც ჩვენ ხშირად ძალიან გვაკლია თანამედროვე ადამიანებს, რომ ერთს ვიტყვით, მეორეს ვაკეთებ და ნდობა ჩვენი ხშირად არ შეიძლება, ხო ადამიანებს. აი ეს არის სულის ნაყოფი და ქრისტე ამბობს, რომ თუ გამოიღებთ უხნაყოფს, მაშინ ჩემი მოწაფეები იქნებით. აი მე თუ მინდა შევამოწმო, ვარ თუ არა ქრისტეს მოწაფე უნდა, აი ამ საქმეს გალატელთა მეხუთე თავში ჩამოთვლილი რაც არის, შემიძლია ასე ვცხოვრო, მაშინ ესე იგი გამომიღია უკვე ნაყოფი. თქონდა სიცოცხლის ბოლომდე გრძელდება ეს ნაყოფის გამოხება. ნახეთ? და მეცხრე მუხლიდან იწყება კიდე ახლა უკვე თემა სიყვარულის. ქრისტე შემთხვევით არ აბავს ახლა აი ამ თემას, იმიტომ რომ ახლა ჩემზე უნდა დარჩეთო, ხო? ლერწი რო ვაზზე დარჩეს, რა ხდება ამ დროს? ვაზიდან მასში ადის
წყალი, საკოები ხო და იმით იკვებება ხო ლერწი ვაზისგან და იმ ლერწს იმიტომაც გამოზდის მე ყუტევანი და იმიტომაც გამოაქვს ეს ნაყოფი რომ ვაზიდან მოდის. რა არის ქრისტეს და მის მოწაფეებს შორის კავშირი რა არის ის საკოები რომელია? სიყვარული. სიყვარული დავწერეთ აქ და ვაზ და ლერწებს შორის კავშირი არის სიყვარული. თუ გეყვარება ღმერთი, აქედან იწყება ყველაფერი. ქრისტე უნდა გიყვარდეს. აქედან იწყება ყველაფერი. ნახეთ, როგორც მე შემიყვარა მამამ, მეც ასევე შეგიყვარეთ თქვენ, დარჩით ჩემს სიყვარულში. თუ დაიცავთ ჩემს ცნებებს, დარჩებით ჩემს სიყვარულში, როგორც მე დავიცავი მამის ჩემის მცნებანი და რჩები მის სიყვარულში. ნახეთ რა ამბობს, რომ მომბაძეთ მე ის როგორც მან როგორც კაცმა, ნახეთ რა ამბობს, როგორც მე დავიცავი ჩემი მამის მცნებები. ჩვენ ხო ქრისტეს როგორც ღმერთს ისე უყურებთ ხშირად, ხო და ფიქრობთ რომ ხო ღმერთის მცნებები როგორ უნდა დაეცვა? არა, ის სრულყოფილი კაციც იყო, ხო? და ის ამბობს რომ როგორც მე დავიცავი მამა ჩემის მცნება ყველა განკაცებულ მდგომარეობაში, კაცის ბუნებაში. თქვენც ისევე დაიცავით ჩემი მცნებები, როგორც მე უყვარ ვარ მამას, მეც ისევე შეგიყვარებთ თქვენ. ნახეთ და კიდევ მეჩვიდეთ მუხში არის ამის მსგავსი ადგილი, რომელიც აუცილებლად მინდათ გაჩვენოთ. ნახეთ 23-23 მუხში. 23. მე მათში, ქრისტე უნება მამა ღმერთს, მე მათში ვარ და შენ ჩემში. რათა სრულიყვნენ ისინი ერთობით და შეიცნოს ქვეყანამ რომ შენ მომავლინე და შეიყვარე ისინი როგორც მე შემიყვარე მე. ახლა უკვე მამა ღმერთის სიყვარულზე ლაპარაკობს, რომ როგორც მე შემიყვარეო შენ მამა ღმერთს ეუნება, შენ ისევე შეიყვარე ის ჩემი მოწაფეები, ჩემი მორწმუნეები. ესმით, წარმოუდგენელი რაღაც განზომილებაა, ხო, ეს ქრისტეს თავად ამბობს ამას და ჩვენ ქრისტეს რო ეს არ ეთქვა, შეიძლება აქამდე აზრობრივად ვერც მივიდოდით, რომ ღმერთმა ასე შეიყვარა ადამიანი. გავაგრძელოთ? მე-10 მუხლი. ანუ მე-10 მე-11. მე-10 მუხლი იყო რომ თუ დაიცავთ ჩემს ცნებებს, დარჩებით ჩემს სიყვარულში, როგორც მე დავიცავი მამი ჩემის ცნებები და რჩები მის სიყვარულში. ნახეთ, მე-14 თავის 21 მუხლში ამბობს უფალ, ჩვენ ეს წინა საუბარზე განვიხილე, მინდა გავიხსენოთ. ვისაც აქვს ჩემი მცნებანი, ანუ ჩემი ქრისტეს რჯული და იცავს მათ, მას უყვარვარ მე. სიყვარულის გამოხატულება არის, რომ შენ იცავ ქრისტეს მცნებებს. ხოლო ვისაც მე უყვარვარ, შეიყვარებს მას მამა ჩემი და მე შევიყვარებ და ჩემ თავს გამოუცხადებ მას. მხოლოდ ღმერთის მოყვარულს შეუძლია გამოეცხადოს ღმერთი და შეიცნოს ღმერთი, ხო? აი, ადამიანები აბსოლუტურად ურწმუნო ადამიანები ხო სვამენ ხოლმე ამ კითხვას. დაგვენახოს ღმერთი. ხო, თქვენც ხომ მოგისმენიათ? აი, სად არის ღმერთი? აი, გამოცხადდეს, დაგვენახოს, არა. აუცილებელი და ერთადერთი პირობა უნდა გიყვარდეს ღმერთი, რომ მოვიდეს და გამოგეცხადოს. ხო, მაგრამ პირველი სიყვარულია. რწმენაც იზრდება შემდეგ სიყვარულზე, მაგრამ უნდა გიყვარდეს ღმერთი და იცავდე მის ცნებებს და რწმენა შემდეგ როგორც ის ნდოგვის ხე, იზრდება და ძლიერდება, მაგრამ უნდა გიყვარდეს ღმერთი. ეს აუცილებელია. მე-11 მუხლი. ეს გითხარით თქვენ, რათა ჩემი სიხარული თქვენში დარჩეს და სრული იყოს თქვენი სიხარული. ამას ყველაფერს იმიტომ გეუბნებით, ეუბნება უფალი, რომ ჩემი სიხარული თქვენში დარჩეს და სრული იყოს თქვენი სიხარული. ამის პარალელური ადგილია, ნახეთ, მე-14 თავი. თუ გაქვთ, ნახეთ, მე-14 თავის 27 მუხლი. შვიდობას გიტოვებ თქვენ, ჩემს მშვიდობას გაძლევ თქვენ, არა ისე როგორც ქვეყანა იძლევა, მე გაძლევ თქვენ, ნუ შეკრთება თქვენი გული, ნუ შეშინდება. ჩემი მშვიდობა, ქრისტეს მშვიდობა რა ნიშნავს? ჩემ მშვიდობას გაძლევ თქვენ.
რომ მამა ღმერთთან მისასვლელი ღია. ეს არის მშვიდობა მამა ღმერთთან. იმიტომ რომ ღმერთთან ჩვენ როდესაც ასე ვთქვათ ზავი არ გქონდა, აი ადამის და ევას დროიდან, როცა 64 დაკარგეს ადამიანებმა, მშვიდობა და სიმშვიდე არსად არ იყო. არც ისრაელს არ ჰქონდა ის სიმშვიდე, იმიტომ რომ ღმერთთან დაზავებული არ იყო ადამიანი. აი ის წყევლა, როცა ისინი ედემის ბაღიდან გამოყარეს, ხო? ის ჩვენზე იყო და მშვიდობა არ იყო ჩვენზე. ახლა ამბობს ქრისტე რომ ჩემს მშვიდობას რომ შეგარიგეთ ღმერთთან გიტოვებ თქვენ და ახლა უკვე ამ თავში მე-11 მუხლში ჩემს სიხარულსაც გიტოვებ თქვენ. სიხარული რატო? იმიტომ რომ ჩვენ ახლა მშვიდობა ხო გვაქვს ღმერთთან. აი ჩვენ მე მაგალითად მშვიდობა მაქვს ღმერთთან. ჩემ ცოდვებზე დარდობ და წუხვარ ძალიან, მაგრამ მე მაინც ვიცი რომ მე ღმერთთან როგორც ჩემს მამასთან ისეთი მშვიდობა მაქვს. ღმერთი მე არასდროს აღარ უარმყოფს. გესმით? აი ქრისტიანის მდგომარეობა რა არის, ეს თქვენ უნდა გახსოვდეთ. თუმცა ხა შევწოდე რაღაცა ადამიანური პრობლემების გამო, რაღაცა სისუსტის გამო, უცოდინრობის გამო, მაგრამ მე ვიცი რომ მე ერთხელ რო ვიწამე მისი ძის ტანჯვა ჩემთვის ჯვარზე, მე მის შვილად ვიქეცი უკვე, ღმერთის შვილად ვიქეცი და რო ვნანობ ამ ჩემს ცოდვებს, ეს ისევ მაბრუნებს მასთან ყოველთვის, გესმით? ანუ მშვიდობა მაქვს ღმერთთან. აი ქრისტე ამ მშვიდობაზე ლაპარაკობს. შერიგებული რახან ვარ ღმერთთან, მშვიდობა მაქვს, მაგრამ სიხარული რო გიტოვებ თქვენ რა რატო ამბობს ქრისტე? სიხარული აღას ნიშნავს. ხო, რასაც ველოდებით, იმის სიხარული სულ გვაქვს გონებაში და ვიცით რომ დიდი სასიხარულო ამბავი გველოდება ჩვენ, როცა მეორედ მოვა უფალი, ხო? სახარებაც ხომ ამიტომ გვია ამ წიგს. რომ სასიხარულო ამბავი გვეუწყა რომ ნუ გეშინიათ, აი ამ მოხსი მაგას ამბობთ რომ ნუ შედრკება თქვენი გული, ნუ რჩეშინდება, რაც არ უნდა მოხდეს თქვენს თავს ჩემი ხელიდან ვერავინ ვეღარ წამართმევს მე. აი რამდენი ადამიანი მოსულა ჩემთან, მე თვითონაც როგორც ადამიანს გამკრავს ხომ ეს პატარა ეჭვი რომ იქნება მაინც ვერ გადაარჩევით. იქნება ხო? მაგრამ არა, ეს არ შეიძლება ამის ცოდვა ამის ფიქრი. მოსულა ხომ ადამიანი თქვია რომ აი არაფერი მას არ ეშველება, იმდენი ცოდვები ჩაიდინა. არა, მასე არ არის. ის იმ მშვიდობას და იმ სიხარულს ვერავინ ვეღარ წაგვართმევს. წამთამის. აუცილებლად უნდა ის მაშინ ქრისტიანი არ ხარ თუ ეს არ წამში. თუ შენ ერთხელ იწამე მისი ძის ჯვარცმა შენს გამოსახსენოდ, აი თუ მართლა წამს, ხო? ანუ დაუსვა შენს თავს ეს კითხვა. წამს თუ არა მე რომ ქრისტე ჩემთვის მოკვდა და იმისთვის რაზეც მე უნდა დავსჯილიყავი ის დაისაჯა. გწამთ ეს უნდა დასვა ეს კითხვა. თუ ეს კითხვა არ დაუსვა შენს თავს ვერასდროს ვერ მიიღებ ამაზე პასუხს. უნდა დასვა. აი მე ხომ ჯერ ესეთი ადამი და ევა ხო ჩემი წინაპრები იყვნენ. ადამი და ევა ხო ჩემი წინაპრებიც იყვნენ, ხო? ისინი მათ რო დაკარგეს 64, ჩემზეც ხო გადმოვიდა ეს, ხო ყველაფერი ეს ძიმე მდგომარეობა, ხო გადმოვიდა. ამას ხო მეც დაუმატე ჩემი საკუთარი ცოდვები, ხო? შეუმწდარი ხო არავინ არ არის. აი ამისთვის მე ხო უნდა დავსჯილიყავ ღვთისგან, ხო? ღვთისწინაშე. მაგრამ ვინ დაისაჯა ჩემს მაგივრად? იესო ქრისტე. უცოდველი, უმანკო, თავად ძე ღმერთი განკაცდა დაისაჯა ჯვარსეცვა ჩემთვის და მე გამათავისუფლა იმ სასჯელისაგან, ხო? გწამთ ეს? აი დაუსვა შენს თავს. წამს ეს თუ არა. აქედან იწყება ქრისტიანობა, დამიჯერეთ. აქედან იწყება ქრისტიანობა. ჯვარცმას რო უყურებ, აი ჯვარცმას, უნდა გწამდეს რომ აი ეს ძე კაცისა შენს მაგივრად მოკვდა. გესმით? აი ხან გუშინ ჩემს ძმას ვესაუბრებოდი და მოდიოდი მატარები ძააბლოკენი და დამირეკა რომ რაღაცა კითხვები მაქვს, ბიბლიას კითხულობს და სწავლობს და რაღაც კითხვები მაქვს და აი ესე ჯვარცმაზე ვკითხე მე მასაც. წამს მეთქი ამაზე, ასე ფიქრობ მეთქი? ხო და ფიქრობს, როგორ არ ფიქრობს, მაგრამ ამაში უნდა გამტკიცდე აუცილებლად, გესმით? და ხო რას მეუნებოდა რომ აიო, ჩვენ ვიცით რომ უნდა დავიცვათ ცნებები, ვიცხოვროთ კარგად, ეს არ არის ჯერ ქრისტიანობა. თუ შენ ქრისტიანობაში მხოლოდ საქმეებს ხედავ, პირველ ადგილას ხედავ საქმეებს, რომ ეს გავაკეთო და ეს არ გავაკეთო,
ასე ვერ მიყვარს სათასასუფეველში, გესმით? ჯერ წმენა ჯვარცმისა და შემდეგ საქმეები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპია. წმენა ქრისტესი ჯვამისი ჯვარცმისა, რომ მან გამოგისყიდა და შემდეგ აქედან გამომდინარე საქმეები. თორემ ეგრე იუდეველებსაც წამდათ რჯულს თუ დაიცავდნენ, სასუფეველი გაიღებოდა, მაგრამ არ გაიღო სასუფეველი, სანამ ქრისტე არ ეცვა ჯვარს. და კიდევ ერთი ამბავი, აი ძალიან უფრო ამას მოусმინეთ. ქრისტეს ჯვარცმას რომ იწამე, შენ განიარაღებული ხარ ცოდვის ჩადენისგან. შენ აღარ შეგიძლია ცოდვა ჩაიდო. გესმით? აი რაღაცა ღვთაებრივი ძალა აქვს ამ რწმენას. აი მე ვიცი რომ მაგალითად მე რო შეურაცხყოფა მივაყენე ადამიანს, ხო, მოვიგე ცუდად, ამისთვის სასჯელი მეკუთვნოდა მე, მაგრამ ქრისტემ მოკვდა ჩემთვის, ჩემს მაგივრად. ხო, აი ამ სასჯელისთვის. აი მეორედ როგორ გამონდა ჩავიდინო ის? თავიდან ვაცვა ჯვარს ქრისტე? გესმით? აი მეორედ როგორ გამონდა გავიმეორო? რომ მე ვიცი რომ ის ჯვარცმული ამისთვის აი რაც მე ჩავიდინე და აი აღარ შემიძლია თუ პატიოწესიერი ადამიანი ვარ. თუ სინდისი არგი ადამიანი ვარ, ხო? შენ აღარ შეგიძლია. მე სიტყვითაც ვერ ახსნი ახლა ამას, რამხელა ძალა აქვს ჯვარცმის რწმენას. ხომ არსებობს 1000 მორალურ, ზნეობრივ, ეთიკური კოდექსები, ხო? ჩვენ ხო ვიცით ეს არსებობს ფსიქოლოგია, არსებობს პედაგოგია, ყველა ძალიან ბევრი რამე არსებობს ადამიანური. დაჯიქი და შეისწავლე, ხო? და იცი რომ ეს კარგია, ეს ცუდია, ხო? ეს გააკეთო, ეს არ გააკეთო. შეგიძლია შეასრულო? აი ამაში ასაკი, შეგიძლია შეასრულო? ძნელია. ძალა არ ყოფნის რომ შეასრულო. თვით ძალიან სრულყოფილი მორალურ-ეთიკურ ზნეობრივი კოდექსით რომ ნახო რომელიმე სარწმუნო რელიგიაში ან რა, ვერ შეასრულე. ძალა არ ყოფნის ამისთვის, მაგრამ შენ თუ ქრისტეს ღმერთკაცის ტანჯვა იწამე შენთვის, შენ გაქვს ძალა, რომ ცოდვას ვეღარ მიუბრუნდები. არ შეგიძლია. შეუძლებელია, გესმით? ღმერთმა განგაიარაღა, ცოდვას ვეღარ ჩაიჭრა. ანუ გემო, ჭალებში რო თქვა, ცოდვას გემო აქვს დაკარგული. გესმით? ეს ყველა ბევრს გამოგვიცდია. ამაზე ამბობს ქრისტე, რომ ჩემი სიხარული თქვენში დარჩეს და სრული იყოს თქვენი სიხარული. აი ეს სიხარული გვაქვს ჩვენ. ეს არის ჩემი მცნება, რათა გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. ნახეთ? ეკლესიის საფუძველს დებს ქრისტე აქ. ეკლესია არის ის, სადაც ერთმანეთი უყვართ ადამიანებს. ამით გიცნობთ თქვენ მსოფლიო, ამბობს ქრისტე, თუ გეყვარებათ ერთმანეთი. ასევე ამას ამბობს შემდეგ იოანე მოციქული, მის პირველ წერილში მეოთხე თავში, თავად შეგიძლიათ ნახოთ, იოანეს პირველ წერილის მეოთხე თავში, მე-7 მოყლიეს, რომ ეს ერთმანეთი თუ გეყვარება, მაშინ ღვთის შვილები ვართ. მაშინ ვართ ნამდვილი მორწმუნეები. არავის აქვს იმაზე დიდი სიყვარული, ვინც სულს დადებს თავისი მეგობრებისთვის. და ქრისტე ამბობს, რომ აი ამ სიყვარულის მაგალითი მე თავად გიჩვენებ თქვენ რითი? ჯვარცმით. აი რომ ნახავთ ხვალ ჩემს ჯვარცმას, მიხვდებით რომ ყველაზე დიდი სიყვარული არის თავგანწირვა. აი ჩემთან ერთი მორწმუნე მოვიდა და მეუბნებოდა რომ ვიცით ცოლის მიმართო აღარ გრძნობო აი ესეთ ცეცხლოვან სიყვარულს. ხანდახან ქალებსაც უთქვიათ რომ აი ქმრის მიმართ ცეცხლოვან ესეთ პირველ წლებში როა ხო შეყვარებულობის აღარ გრძნობო. მე რა აბსოლუტურად ბუნებრივია რომ მაგას არ გრძნობდე. მაგრამ შენ თუ ქრისტიანი ხარ, რითი უნდა გაზომო შენი სიყვარული რითი? თავგანწირვით. შენ თუ მეუღლისთვის თავს წირავ მაინც, ესე იგი ძალიან გიყვარს. მორჩა. იმას არ უნდა გრძნობები, ემოციები, რაღაცა ჟრუანტელები და მუცელში პეპლები, როგორც ამობენ გერმანელები. ეგ არ არის საჭირო. ქრისტე გეუბნება, რომ თავგანწირვა თუ შეგიძლია, ესე გიყვარს. აი მორჩა, მეტი არაფერი არ არის საჭირო. და თავად ქრისტე ამბობს, რომ მე გაჩვენებ თქვენ ამ სიყვარულს ჯვარცმით, ჩემი ჯვარცმით. ნახეთ, შემდეგ უფალი გადადის მესამე თემაზე, რომელსაც ქვია მეგობრები. ნახეთ, ჩვენ შეიძლება გვეგონოს რომ რაღაც არალოგიკური ბმა არის ახლა, ხო? სიყვარულზე ლაპარაკება და უცბად მეგობრებზე გადადის. და რატომ ეუბნება ამას ძალიან ლოგიკურია, რომ ჩვენი ქართული ენა შეიძლება ისე ამას ვერ გვიჩვენებს კავშირს. თქვენ ჩემი მეგობრები ხართ, თუ ასრულებთ იმას, რაც გამცნეთ თქვენ. უკვე აღარ გიწოდებთ მონებს, ვინაიდან მონამ არ იცის, რას აკეთებს მისი ბატონი, არამედ მეგობრებს გიწოდებთ, ვინაიდან გითხარით ყველაფერი, რაც მსმენია მამის ჩემისაგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთი
ცოტა კი მოიკრიფეთ ენერგია და ყურადღება ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთია. მეგობრებს გიწოდეთ. უყურეთ, ქართულში მეგობარი რას ნიშნავს? ერთი გობიდა რომ ჭამს, ხო? ან ამობე რომ ორი ეტიმოლოგია ამ სიტყვის ორი არის. ერთი გობიდა როცა ჭამთ და ესეთი ახლობლები ვართ ერთმანეთს, ან შეგუება, ანუ შეგუება ხო არის? მეგობარი, ანუ შეგუებას შეიძლება იდოს ამ საფუძველში ამ სიტყვის, რომ ვეგუებით ვიტანთ ერთმანეთს. მაგრამ ბევრ ენებში, სხვა ენებში მეგობარი საყვარელ ადამიანს ნიშნავს. საყვარელ ადამიანს ნიშნავს. აი მაგალითად ინგლისური friend და გერმანული Freund, აი ძველ გერმანულიდან არის Freund ეგეთი სიტყვა, იყო გერმანულში ნიშნავს საყვარელ ადამიანს, ვინც გიყვარს. ანუ მეგობარი სიყვარულთან არის კავშირში. ქართულში ეს წერტა დაგვეკარგა, მაგრამ მოყვასი, აი შეიძლება მოყვასი მეგობარი უკვე სიყვარულთან არის კავშირში. და ძველ ბერძნულ ენაში რაზეც დაიწერა სახარება, ზუსტად ფილოს არის მეგობარი. ფილოს და ფილია არის სიყვარული. ბატონო? ხო, ფილია მეგობრობაც არის, მაგრამ ფილია თავის ფუძეში სიყვარულს ნიშნავს. ხო, ანუ ბერძნულში მეგობარის და საყვარელი ერთი და იგივეა. საყვარელი ადამიანი და მეგობარი ერთი და იგივეა და ქრისტიანი აუნება რომ აი დარჩით ჩემს სიყვარულში და მაშინ ჩემი მეგობრები ხარ. ჩემი საყვარელი ადამიანები ხარ თუ დარჩემით ამ და აღარ გიწოდებთ მონებს, არამედ ჩემს მოყვასებს, ჩემს საყვარელ ხალხს გიწოდებთ, რადგან ყველაფერი გითხარით მამის ჩემისაგან. გესმით? აი ხა მონა რო ყავდეს სახში, წარმოგიდგენთ ხა მონები ვისა ყავს დღეს, მაგრამ აი მონა რო ყავდა იმ დროს სახში კაცს. ის მას ყველაფერს ხომ არ ეუბნება. მონას რატომ უნდა უთხრა ყველაფერი შენ სახში სად რა არის, ხო? იმას ეუბნება რომ აქ ეს არის, ეს გააკეთე, ეს წადი მოჩა. არა, მონობის მდგომარეობა, ღმერთთან დამოკიდებულებაში ასე ვიყავით ჩვენ, არაფერი არ ვიცოდით ღმერთზე. ქრისტე გვეუბნება რომ აი ახლა ჩემი მოსვლით ყველაფერი გითხარით ღმერთზე და ამიტომ გიწოდებთ არა მონებს, არამედ ჩემს მეგობრებს. ახეთ ბიბლიაში ეს ძალიან ცნობილი მაგალითებია. ბიბლიაში არის ხალხი, ვისაც ღმერთის მეგობარი ეწოდება. აი ძველ აღთქმაშია ეს უფრო მეტად და სულ ორი პიროვნება, ვისაც ეს ძალიან სამი, ენოქი იყო ერთი, რომელიც ზეცად აიტაცა ღმერთმა ცოცხლად და იყო აბრაამი, ღმერთის მეგობარი, რომელსაც ეწოდა. იაკობ მოციქული ამბობს, იაკობი ამბობს თავის ეპისტოლეში, რომ აბრაამი ღმერთის მეგობრად იწოდაო, ეს იაკობის მეორე თავშია, იაკობის ეპისტოლეში და რატო იყო აბრაამი ღმერთის მეგობარი? აი, რატო უწოდებს ღმერთი აბრაამს თავის მეგობარს? იმიტომ რომ აბრაამს ქრისტეს მოსვლამდე 2000 წლით ადრე გაუმცხადა ღმერთმა ის, რას აპირებდა. გესმით? აი, აბრაამს განუცხადა ღმერთმა რას აპირებდა ისრაელში 2000 წლის შემდეგ. ეუბნება აბრაამს ღმერთი, რომ წადი, მიატოვე ყველა შენი ნაცავები. აბრაამი ცხოვრობდა 2200 წელს დაახლოებით. ასურ იმაში შუა მდინარეში, ხო? ეუბნება მიატოვე ყველაფერი, ანუ აბრაამი გახდა ღმერთის თანამოაზრე. ღმერთი ეთათბირება აბრაამს ამ გაგებით, რომ ეუბნება რომ წადი, მიატოვე ყველაფერი, მიხვალ იმ ქვეყანაში, იმ ქვეყანას ქანაანის ქვეყანა ერქვა ისრაელის, დღევანდელ ისრაელს, იმ ქვეყანას შენ და შენ შთაომავლობას მოგცემთ, სამარადისოდ და ეუბნება რომ შენი თესლისგან დაიბადება, ანუ შენი შთაომავლობისგან დაიბადება ის ადამიანი, ვისგანაც მთელი მსოფლიო მიიღებს კურთხევას, ხო? აი ესე რომ ვთქვა. ანუ აღთქმები, რასაც აბრაამს ღმერთი აძლევს, თათბირია ღმერთსა და აბრაამს შორის. და აბრაამი ნაშვებად ნახეთ, ერწმუნა აბრაამი ღმერთს, დაიჯერა აბრაამმა ღმერთის და ამიტომ იწოდა ღმერთის მეგობრად. მეგობრების შორის ხაც ესეა, ხო? თქვენი მეგობარი თუ ერთხელ არ დაგიჯერებთ, ნუ მესამე ის აღარ არის თქვენი მეგობარი, ხომ? ვიბზარება თქვენ შორის მეგობრობა და თუ ერთმანეთის რწმენა არ არის მეგობრებს შორის, თავდება მეგობრობა. აი აბრაამს ღმერთის მეგობარი ამიტომ ეწოდა, რომ ღმერთმა განუცხადა ყველაფერი მას და აბრაამმა ირწმუნა და წავიდა იმ ქვეყნისგან. მიატოვა კეთილდღეობით ცხოვრება, იგი გულში კარგად ცხოვრობდა, მაგრამ ძალიან მიატოვა ყველაფერი და რა თქმა
დაიწყო ესე მოხეტიალე კარავ დადიოდა ესა უსახკარო ცხოვრება დაიწყო სანამ მივიდოდა მიწაზე და იქაც რო შევიდა კანაანის ქვეყანაში ა ブラ ამი ის მისი მიწა კი არ იყო იმ დროს აი ესე ტოლვილივით შევიდა და ვიღაცა სხვა ტომები 7 წარმართული ტომი ცხოვრობდა იქ ეს კეფტანის წემლი ბოროტი ხალხი და იქ ცხოვრობდა სტუმრად და მე ნელ-ნელა ღმერთმა მოაშორა მას ის ხალხი ისრაელს და დარჩა ისრაელი იმ მიწაზე. გესმით? ამიტომ იყო ა ブラ ამი ღმერთის მეგობარი. ყველაფერი გითხარით თქვენ მამის ჩემისგან. ხო უნება? ა ブラ ამს უკვე ჯელახმაში უთხრა ღმერთმა. აი ეს ძალიან კარგი ადგილი მე მინდა რომ საუბრებში ეს დარჩეს და ნახეთ ქრისტემ სისხლი რატო დავარა? აი ა ブラ ამს ესეც უთხრა ღმერთმა. რომ იცოდეო რომ ჩემი ძის სისხლი დაიღრებაო. აი ეს უთხრა ა ブラ ამს ღმერთმა. გაინტერესებთ როგორ უთხრა? აღქმას უდებს ა ブラ ამს რომ შენ შეხვალი მიწას და დაიმკვიდრებ. იმ ისრაელის მიწას დაიმკვიდრებ სამარადისოდ. და ა ブラ ამი რაღაცას უნდა რომ დარწმუნდეს უფრო მეტად ეუბნება ღმერთო მომეცი ნიშანი რამე რომ მე დავიმკვიდრებ იმ მიწას რომ იქ მოხდება ეს ყველაფერი ქრისტეს მოსვლა ჯვარცმა და გამოხსნა და ქრისტე ეუბნება მე ადრე მithქვამ ზოგიერთმა იცის მაგრამ კიდევ ვიტყვი ღმერთი ეუბნება მას რომ მოდი აი გაჩვენებ როგორ მოხდება ეს ნახეთ აი შეიძლება წარმოვიდგინო რომ ისეთი მეგობარი იყო ა ブラ ამი ღმერთის რომ ჯვარცმაც კი უთხრა წინასწარ და მოდი ესე გავაკეთოთ ეუბნება მე და შენ დავდოთ ხელშეკრულება ა ブラ ამ და ხელშეკრულების სხვადასხვა სახე არსებობდა იმ დროს ანტიკურ იმ ეპოქაში და ერთ-ერთი სახე იყო ასეთი რომ აი ორი მეფე მაგალითად ხო წაიკითხავდა ხელშეკრულების ტექსტს რაზე თანხმდებიან რომ ერთმანეთს თავს არ დაესხან მაგალითად შემდეგ დაკლავენ ცხოველებს გაჭრიან შუაზე ამ ცხოველებს დაკლ ცხოველებს და დააწყობენ და ორივე რო წაიკითხავენ იტყვიან აი ამ ცხოველები დაიჭხლიჩო შუაში და სისხლი დაღვაროს იმან ვინც დააღვიოს ეს ხელშეკრულება და ორივე გაივლიდა აი ამ გახლეჩილ ცხოველებს შორის სისხლიანი ცხოველები ეწყო სისხლიანი მოხარშული შემწვარი კი არ იყო აი ეს სისხლიანი ცხოველები იდო ბატკანი ან თხა ან რამე სხვა და ორივე აი როგორც ხელი ჩამოერთმიათ ამას ნიშნავდა ეს რომ აი პირობას ვდებთ რომ ასე მოკვდეს ის ვინც დაარღვევს ხელშეკრულებას და აღქმას ხო აძლევს ანუ ღმერთი და ა ブラ ამი და ღმერთი შეთანხმდნენ იმაზე რომ მე გაძლევ შენი მიწას იქ წახვალ იქ მოვა მხსნელი კაცობრიობის იესო ქრისტე და რომ უნდა გაიარონ ამ ნაწილებს შორის ეხლა ღმერთმაც უნდა გაიაროს და ა ブラ ამაც ხო ამ დროსო ა ブラ ამსო ძილქუში დაეცაო წერია ჩაეძინა ძილღიძილშია და გამოჩნდა ცეცხლის სვეტი როგორც აკვამლებული ტონე და ცეცხლის სვეტმა გაიარა ამ ცხოველებს ანუ ღმერთმა გაიარა ამ ცხოველებს შორის და ა ブラ ამმა არ გაიარა მარტო ღმერთმა გაიარა ეს რას ნიშნავს რომ ღმერთმა იცის რომ ეს ვერ შეასრულებს ეს ამ აღქმას პირობას ვერ კაცობრიობას არ შეუულია ისრაელს არ აქვს იმის ძალა რომ შეასრულოს ღმერთი ამბობს რომ მე გადავიხდი მე დავღვრი სისხლს თუნდაც დაირღვეს ეს მცნება გესმით და ისრაელმა მაინც ხო მართლაც ხომ დაარღვია ის აღქმა ხო ბევრჯერ უღალატა ღმერთს და ღმერთი პირდება რომ თქვენ არ გაგანადგურებთ თქვენ არ დაგჯით მე გადავიხდი იმ დარღვევისთვის და ამიტომაც მოდის ქრისტე და იმ ცხოველებივით სისხლიანი ნაწილები რო იგი თვითონ ღვრის სისხლს აი ეს ნახა ა ブラ ამმა რა გიგენიათ აი ამიტომ ეწოდა მეგობარი ღმერთის ა ブラ ამს კიდევ ის როცა ისააკი აყავს მთაზე ხო უნდა შეესწიროს შვილი მსხვერპლად იქაც ხვეუნება რომ ღმერთი გამოაჩენს ნამდვილ მსხვერპლს ამიტომ ეწოდა მას ღმერთის მეგობარი მეორე ღმერთის მეგობარი იყო მოსე რომელმაც მონობიდან გამოიყვარა ისრაელი ესმით და მოსეც რატო იყო იმიტომ რომ მოსეც მესაიდუმლე იყო ღმერთის ღმერთი სხვა ადამიანებს კარავში შესვლა არ შეეძლოთ აი მე რომ კარავი გაჩვენეთ ხო გახსოვთ წინა საუბარზე სადღესასწაულო კარავი რო გაჩვენეთ და პირველი ტაძრის სახე არავის მოსეს როცა ღმერთი დაუძახებდა შევიდოდა პირდაპირ ტაძარში და იქ ესაუბრებოდა მას ღმერთი და უცხადებდა მის ნებას და მოსეს ეწოდება მონაც ღმერთის მონას ეს არის
გამოცხადების მე-15 თავში მოსეს ასევე ეწოდება ღვთისკაცი. ეს არის იმაში ლევიანთა არა, ეს არის ჯულის 33 თავში. გამოსვლა და წიგნის 33 თავში მოსეს ასევე ეწოდება ეხლავე მინდა ეს ადგილი წაგიკითხოთ მეგობარი ღმერთის და გამოსვლათა 33 თავში არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. პირისპირ ელაპარაკებოდა უფალი მოსეს როგორც კაცი თავის მეგობარს ელაპარაკებო. ესმით? ანუ როგორც მეგობარს ისე ელაპარაკებოდა ღმერთი მოსეს. ასევე მოსეს ერთ ადგილას ეწოდება მსახური. ებრაელთა მიმართ ეპისტოლეს მე-5 თავში ეს რომ მოსეო ღმერთის მსახში ტადარშიო როგორც მსახური ერთგული იყო მის სახში. ხოლო მისი ძეო იესო ქრისტეო თელ მის ამ ქმნილებაში მარადიულად იყო ერთგული და მსახური ამ გამოხსნის ადამიანთა გამოხსნის საქმეში. ნახეთ, ხოლო ქრისტე როგორც ძე მის სახლში, მისი სახლი კი ჩვენა ვართ, თუ კი ბოლომდე დავიცავთ სითამამესა და სასუების სიკაროს. ნახეთ, მოსეო იმ ტაძარში იყო ერთგული მსახურიო და ქრისტეო ერთგული ძე იყო მისი არა ტაძარშიო, არამედ ჩვენ შორისო. ანუ ქრისტე ჩვენ შორის მოქმედებს როგორც მისი ერთგული მსახური თუ მისი ერთგულები ვიქნებით. ამიტომაც ნახეთ, ქრისტე თუ ძე იყო და ერთგული მსახური მისი, ჩვენ ძენი და ასულნი ვართ ღმერთის და ამიტომაც ღმერთის მონებიც ვართ ჩვენ, მსახურებიც ვართ, მეგობრებიც ვართ. აი ამიტომ ამბობს ქრისტე რომ აღარ გიწოდებთ მონებს, არამედ ჩემს მეგობრებს გიწოდებთ, რადგან ყველაფერი გითხარით. ნახეთ, როგორც აბრაამს ყველაფერს ეუბნებოდა, მოსეს ყველაფერს ეუბნებოდა, ყველაფერი გითხარით თქვენ. ამიტომ მონები აღარ მეგობრები ხართ ჩემი. გაზრებული გვაქვს ეს. აი ფიქრობთ ამას ჩვენ, რომ ღმერთმა ყველაფერი გითხრა, რაც კი სამყაროში მოხდება კიდევ. ნახეთ, აი ბიბლია. ბიბლია შედგება 7 ნაწილისგან. 7 ნაწილისგან. ხო, 7 ხო სრულყოფილების რიცხვია, ხო? ნახეთ, ძველი აღთქმა შედგება 3 ნაწილისგან. ეს არის თორა, მოსეს რჯული, ეს არის წინასწარმეტყველებითი წიგნები და ეს არის ფსალმუნი, ასე ქვია, აი, სხვა დანარჩენ წიგნები. 3 ნაწილი ძველ აღთქმაში. ახალ აღთქმაში არის 4 ნაწილი. სახარებები, მოწმობა მოციქულების მოციქულთა საქმე, არის მოციქულთა სწავლებანი, წერილები მოციქულთა, მე-7 რომელია? იოანეს აპოკალიფსის, იოანეს გამოცხადება. და იოანეს გამოცხადება ასრულებს ყველა წოდნას, რაც ჩვენ გვჭირდება რომ ცხონდეთ. ანუ 7 ნაწილი, 7 სრულყოფილების რიცხვმა დაასრულა ბიბლია და ყველაფერი გითხრა ღმერთმა რა მოხდება. გაინტერესებთ მეორე ნუსხა როგორ იქნება? იოანეს გამოცხადება წაიგითხეთ და გაიგებთ. ვინმე მკითხავებს და ვიღაცა ჩხიბავებს კი არ უნდა მოусმინოთ. აი იოანეს გამოცხადება პირდაპირ გეუბნება როგორ იქნება მეორე მოსვლა. გამთავრდა არ უნდა ამას არაფერი. ყველაფერი გამოგიცხადეთ ამბობს ღმერთი. და ნახეთ შემდეგ ამბობს თქვენ კი არ ამირჩიეთ მე, არამედ მე აგირჩიეთ თქვენ და დაგადგინეთ რათა წახვიდეთ და ნაყოფი გამოიღოთ და დარჩეს თქვენი ნაყოფი, რათა რასაც თხოვთ, მამას ჩემი სახელით მოგცეთ თქვენ. წესით თვითონ მოწაფეები ირჩევდნენ ხოლმე მასწავლებლებს. ისრაელში ასე იყო ამ ქრისტეს დროს. მოწაფეები დადიოდნენ და ვიღაცა კარგ მოძღვარს რაბის რომ ნახავდნენ, აირჩევდნენ ხოლმე რომ დაგიმოწაფებიო. მაგრამ ქრისტე ეუბნება რომ თქვენ კი არ აგირჩევათ, მე გამოგირჩიეთ თქვენ. ქრისტესაც სხვანაირად მოხდა, რადგან სხვა დავალება აქვს მოწაფეებს. სხვა, აი თქვენც გონიათ თქვენ აირჩიეთ ქრისტე? აი როგორ გონიათ? ქრისტემ გიპოვათ თვითონ. ღმერთმა გიპოვათ თვითონ. აქ შეცვანაირად არის ეს ყველაფერი. შეიძლება მე მეგონოს რომ აი მე ვეძებე და ვიპოვე ღმერთი, მაგრამ ასე არ არის. თვითონ ღმერთმა მიპოვა მე. ვერთა რომ დავინახა, ჩემი გული რომ დაინახა, ღმერთმა მიპოვა და მომიზიდა. ამიტომ ქრისტე ამბობს რომ თქვენ კი არ ამირჩიეთ, მე აგირჩიეთ თქვენ. აი დღეს აქ რო ზიხარ და უსმენ ღვთის სიტყვას, ან წირვას რო დაესწარე ან იგალობე, ხომ? შენ ინა იცოდე რომ ღმერთმა გიპოვა და ამოგირჩია შენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცოდნა. ესმით?
ღმერთი გპოულობს თვითონ. შემდეგ ამას გამცნებთ, რათა გიყვარდეთ ერთმანეთი, ამით ამთავრებს ამ თავს და ბოლო მონაკვეთით ამით დავასრულოთ სიძულვილი წუთისოფლისგან. ხომს რომ დარჩი ჩემზე, ჩემს სიყვარულში დარჩი, გიყვარდეთ ერთმანეთი, ჩემი მეგობრები ხართ. აი ეს არის ჩვენს შორის, ჩვენს და ღმერთს შორის რაც ხდება, ეს სამი ნაწილი. მაგრამ დადეგრე სახუმაროთ არ არის საქმე. ის 100 წელიწადი ამ დედამიწაზე ვცხოვრობ ჩვენ და ამბობს შემდეგ ქრისტე, თუ ქვეყანას ზულ ხართ, იცოდეთ რომ მე მომიძულა უწინ. ქვეყანას ზულს ქრისტიანები. ეს უნდა ჩვენ გააზრებული გქონდეს. ჩვენ თუ ნამდვილად მასზე დარჩებით, ქრისტეში დარჩებით, ქვეყანა აუცილებლად შეგვიძულებს. ყოველ შემთხვევაში რაღაც პრობლემები შეგვიქმნის. რაღაც სასური, სიძულვილი ჩვენს მიმართ იქნება. ეს ასე უნდა იყოს. ეს მეტრო ქრისტე ამას ამბობს, გესმით? აი მე შემხვედრია მე თვითონაც, აი მაგალითად ზოგჯერ ისეთ ურწმუნო სოფელში ან ქალაქში გამევლია ხოლმე რომ მიგრძნია ხალხი როგორი სიძულვილით მიუყურებს. რა თქმა უნდა ყველა არის ერთეული, მაგრამ არის ეს ჩვენს მიმართ. ამიტომ მე არ უნდა მქონდეს ილუზია რომ სამყარო მე გულში ჩამიხუტებს და არა, რადგან ეს წუთი სოფელი, აი ეს ეშმაკის ხელშია. ეშმაკი არის ამ წუთი სოფლის მთავარი. ქრისტე სამადგილას ამბობს, ამ ადგილას რომ წუთი სოფლის მთავარი უკვე დასჯილია ჩემი მოსვლით. და წუთი სოფლის მთავარი არის ეშმაკი. ნახეთ, თქვენ ქვეყნისანი რომ იყოთ, ქვეყანას ეყარებოდა თავისიანი, მაგრამ რაგი ამ ქვეყნისანი არ ახართ, არამედ მე გამოგარჩიეთ თქვენ ქვეყნისაგან, ამიტომ ზულ ხართ თქვენ წუთი სოფელს ამ ქვეყანას. იცოდეთ რომ თქვენ არ ახართ ამ ქვეყნიერნი. ამიტომაც ხანდახან ქრისტიანს არ გამოზდის ამ ქვეყნიური საქმეები ისე კარგად, როგორც ათეისტს, ურწმუნოს ან უღმერთოს. ეს ჩვენ ხო ვიცით რომ ასეა. ნუ ქრისტიანი ზეცაზე ფიქრობს, უღმერთო კიდევ მიწაზე ფიქრობს და იმას კარგად გამოზდის. ამ ქვეყნის წუთისოფლის შვილები უფრო ჭკვიანები არიანო ამ საქმეშიო ახამბობს სახარება ვიდრე ზეცის შვილები. გესმით? ამიტომ ამას არ უნდა შეგვაშინოს ამ. უნდა დავიჯერდეთ იმ მცირეს, რასაც მივაღწევთ ამ ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ თავარი ის არის, იმაზე უნდა ვიფიქროთ, გესმით? გული არ უნდა გავიტეხოთ ამაზე, იმიტომ რომ მე შეიძლება ისე წავიდე ამ ქვეყნიდან, რომ სახლიც კი არ მქონდეს ჩემი, მაგრამ ზეციური სახლი უნდა ავაშენო აქ რომ. იქ რომ მივალ ის უნდა დამხდეს. თუ სახლიც მექნება, ის კარგია და ცუდია რატო? ამ ქვეყნიური სიკეთეებიც კარგია. ნახეთ და წუთისოფელი, აი ეს ადგილი მინდა განვიხილოთ და ამით დავასრულოთ. ეშმაკი არის ამ ქვეყნის მთავარიო, ხო? როგორ გონიათ ეშმაკი როგორ იმორჩილებს ადამიანებს? ბიბლიაში გვაქვს ეგეც თქვა. კი არ ვიგონებთ რამეს. აი ბიბლია გვეუბნება ეშმაკი რა ხერხებს იყენებს, რომ კაცობრიობა დაიმონოს და დაიმორჩილოს და ღმერთს მოსწყვიტოს. უწოდინარი. მაგრამ აი ბიბლიაში ნახეთ, პირველად როდესაც ეშმაკმა მოსწყვიტა ადამიანი ღმერთს, რაც ჩაიდინა ეშმაკმა, აი ზუსტად იგივე გრძელდება დღემდე. აი რა უთხრა ევას? ის ხერო იყო, საიდანაც არ უნდა ეჭამას ნაყოფი. ხო, ნახეთ, მივიდო, ნახეთ, წავიკითხოთ ეს ადგილი. როცა დაინახა დედაკაცმა ის ხე, 3 საცდური გაუჩნდა, 3 რამე მოხიბლა. დაინახა ის ხის ნაყოფი. და ნახეთ, დაინახა რომ კარგი იყო საჭმელი. გემონდა გასინჯვა გემოსი. შემდეგ მეორე დაინახა რომ თვალწარმტაცი იყო, ძალიან ლამაზი ნაყოფი იყო, მოიხიბლა თვალით. და მესამე სამური იყო წარმოსადგენად. რა იქნებოდა იმას თუ შეჭამდა. გესმით? და შემდეგ იოანე მოციქული ამბობს ამაზე, თავის პირველ წერილში, შეგიძლიათ ნახოთ, რომ გულის თქმა ხორცისა, გულის თქმა თვალისა და სიამაყე არსებობისა არის ის 3 სასტური, მეტი არ არის საჭირო არაფერი, რითიც ეშმაკი იმორჩილებს კაცობრიობას. ნახეთ, გულის თქმა, ანუ სურვილი ხორცის, ჩავიცვა, დავიხურო, გავსინჯო, სიამოვნება ვიგრძნო ხორციელი, დიდ სახლში წამოწვე, ესე ყველაფერი გულის თქმა ხორცის, ხო? იმ მანქანაში ჩავჯდე, სადაც ესეთია ძვირფასია, ხო? ესე გულის თქმა ხორცის. მეორე გულის თქმა თვალის. რითი იხიბლება ადამიანი შესახედაობით. შესახედაობა, რომ გარეგნულად უნდა გამოიყოდეს ძვირფასად, ლამაზად, მომხიბლად, ხო?
ჩვენ ხო ამაზე ვართ ორიენტირებული, ხო? არა, ანუ დასაცმელს ვერ ჩავიწმე, იმიტომ რომ ეს სხვანა ეს არ არის ისეთი ლამაზი, როგორც მე მინდა, ხო? ეხლა ეს განა კარგი ჩათვლილობა, განა ცუდია, მაგრამ გადამეტებული როცა ხანდახან ვნებად როცა იქცევა, ხო? გულის თქმა თვალის და მესამე. აი, თუნდაც ადამიანებთან ურთიერთობაში, ჩვენ ხო პირველ იმას დასკვნას ადამიანებზე როგორ ვაკეთებთ? მათი შესახედაობას. ხო ასეთი ადამიანები ვარ. იმას კი არ უყურებ გულში რა არის ამ ადამიანის, როგორი ადამიანია, რას ფიქრობ, ამას კი არ ხო პირდაპირ ხო შეგვიძლია ხანდახან განვიკითხოთ ხოლმე, რომ შესახედაობა თუ არ მოგეწონა ადამიანის, თქვათ მიუღებელი. თვალის, გულის თქმა, თვალის და მესამე სიამაყე არსებობის. დიდი თანამდებობა, ვიბატონოს სხვაზე, დამემორჩილოს, სიამაყე, მივახციო თანამდებობას, მივახციო რაღაცას მაღალ საზოგადოებას, ბატონს ძალაუფლებას, სიამაყე არსებობს. აი რაც ევას დამართა, იმიტომაც ამბობს შემდეგ იოანე ღვთისმეტყველი, რომ შვილებო, იცოდეთ რომ გულის თქმა ხორცის, ან სურვილი ხორცის, სურვილი თვალის და სიამაყე არსებობისა ღმერთისგან კი არ არისო, აბა, ვისგანო? ეშმაკისგან, ამ წუთის სოფლისგან. ამიტომ მოერიდეთ ამას. ამიტომაც ამბობს ქრისტე, რომ აი ეს წუთის სოფელი, რომლის ღმერთიც ეშმაკია, აი ამ სამი სასტურით გებრძვით და თუ არ დაემორჩილებით, შეგიძულებს. ზუხართ სოფელიც, მაგრამ იცოდეთ ქრისტე გვამხრევებს, რომ იცოდეთ პირველად ჯერ მე შემიძულეს და თქვენც ასე გელით. იცოდეთ რომ შემდეგ ამბობს, რომ იცოდეთ რომ მონა არ არის თავის ბატონზე უმეტესი. თუ კი მე მდევნეს, თქვენც დაგიწყებენ დევნას. თუ დაიცვეს ჩემი სიტყვები, თქვენსაც დაიცავენ. წესით ამ მიწიერ ცხოვრებაში როგორ არის? მსახური ჯობია რომ ოსტატზე უკეთესი იყოს, ხო ასეა? ხო? ახლა მასწავლებელზე უკეთესი რო იყოს მოსწავლე, გვინდა ჩვენ ეს კარგი, მაგრამ ღვთაებრივ მოძღვართან მიმართებაში არ გამოდის ეს. ქრისტე ამბობს რომ ჩემზე უმეტესი ვერ იქნებით. ჩემნაირნი თუ იქნებით, საკმარისია ამბობს. ამიტომ ვერ იქნება მონა თავის ბატონზე უმეტესი, უფალზე უმეტესი. ამიტომ აქ რა არ ნათქვამი რომ მე თუ დევნეს და თქვენ არ დაგიწყეს დევნა, იცოდეთ რომ სად ჩემი მოწაფეები არ ხართ. ესმით? აი ეს არის. თუ მე მგონია თან რომ ქრისტიანი ვარ თან, აი ეს ბოროტი წუთისოფელი მიიღებს გულში მიხუტებს და თავისიანად მთლის, უნდა დავფიქრდე. სწორად ვიც მართლა ქრისტეს მოწაფე ვარ? იმიტომ რომ ჩემს მოძღვარს დევნიდნენ და მე რატო არ მდევნია? ეს ამისთვის მზად უნდა იყოთ ამბობს იესო ქრისტე. ყოველივე ამას შეგამთხოვენ ჩემი სახელის გამო, ვინაიდან არ იცნობენ ჩემს მომავლინებელს. ნახეთ, რომ არ მოусულიყავი და არ მეთქვა მათთვის, არ ექნებოდა ცოდვა. ახლა კი არა აქვთ მიტევება თავისი ცოდვისათვის. ეს არის ძალიან ცნობილი, ასე ვთქვათ, ფორმულირება იმისი, რომ ვინც იცის, იმას მეტი მოეთხოვება. ეს ტყუილია, ჯერ არ ცოდნა, არ ცოდვა, რომ არ არის, ვინც იცის, იმას მეტი მოეთხოვება. აი ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში ებრაელთა რაბინები ასე ამბობდნენ, მე თქვენ ერთხელ წაგიკითხეთ და გავიმეორებ, რომ აიო, იესაია წინასწარმეტყველი ამბობს, რომ გამოუცხადეო, ღმერთი ეუბნება ისას, გამოუცხადე ჩემს ხალხს თავისი ცოდვებიო და იაკობის სახლს თავის დანაშაულიო. ნახეთ, ისრაელს ყოფს ორად, ჩემს ხალხს და იაკობის სახლს. და ორივე ისრაელია. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი ხალხი არიან სწავლულებიო, ვინც წიგნობრები, ვინც წერილი იცისო. იმათ უთხარიო, რომ მაგათო შემთხვევითაც რომ რამე ჩაიდინონო, როგორც განგებ ჩადენილს ისე მოვკითხავ. გესმით? რადგან მათ წერილი იციანო, შემთხვევით ჩადენილსა ჩაუთვლი, როგორც განგებ ჩადენილათო და იაკობის სახლს, ან უბრალო ხალხს, ისრაელში ვინც არიან, გლეხები, ხელოსნები, ხო ვინც ჩვენ, იმათო განგებას რო ჩაიდინონო რამე ცოდვაო, ისე ჩაუთვლი, როგორც შემთხვევით ჩაიდინო. გესმით? ამიტომაცო ებრაელები ამბობდნენ მაშინ, რომ ფრთხილად იყავი სწავლასთან, რადგანო შემთხვევით ჩადენილ ცოდვასაც კი მოკითხავს ღმერთი, როგორც განგებ ჩადენილ ცოდვას. და ნახეთ ქრისტე რას ეუბნება? აი ამათო წიგნობრებს, რომელმაც რჯული იციანო,
თავარი ნათელი, თავარი მასწავლებელი მოვიდა მათთან, რჯულს დაემატა კიდევ აღსრულება რჯულის, ანუ ქრისტე ხო რჯულის აღმასრულებელი იყო. ესეც არ იცნეს, ამიტომაც პატიება არ ექნება თავისი ცოდვისთვის. გესმით? აი, ეს აზრიდებს ამაში, რომ არ მოსულიყავი და არ მეთქვა და ჩემი საქმეები რომ არ ენახარ, მამა ჩემის საქმეები და ჩემი საქმეები ამას 24 მუხში ამბობს, მაშინ ეპატიებოდათ კიდევ, მაგრამ ახლა არა აქვთ გამართლება და ცოდვა მათი რჩება მათთან, რადგან მიხილეს და შემიძულეს მეც და მამაც ჩემი. რადგან აღსრულდეს სიტყვა, რომელიც დაწერილია მათ რჯულში, შემიძულეს მე უსამართლოდ, უმიზეზოდ შემიძულეთ, მაგრამ უმიზეზოდ შეძულებული კი არ არის. ოროტება ეშმაკისგან არის მათ შთაგონება და იმიტომ ზულთ იესო ქრისტე და ბოლო მუხლი, ძალიან საინტერესოა ეს ბოლო ორი მუხლი, ხოლო როდესაც მოვა ნუგეშინის მცემელი, რომელსაც მოგივლენთ მამის ჩემის მიერ, ჭეშმარიტების სული, რომელიც გამოდის მამისგან, ის იმოწმებს ჩემს. ქრისტე აუბნება, რომ მე მივდივარ, თქვენ ვეღარ მიხილავთ მე, მაგრამ მე რომ წავალ, მოგივლენთ ნუგეშინის მცემელს სულს, სული წმინდას მამისგან და ის იმოწმებს ჩემთვის. და მე ამბობს, და თქვენს მოწმენი ხართ, ვინაიდან დასაბამიდან ჩემთან ხართ. მე-14 თავშია ეს გავიხსენოთ წინა თავში. ნახეთ რა ამბობს? ხოლო ნუგეშინის მცემელი სული წმინდა, რომელსაც მამა მოავლენს ჩემი სახელით, გასწავლით და მოგაგონებთ ყველაფერს, რაც მე გითხარით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა და რატო? უყურეთ, მოციქულებმა ბევრი რამე ნახეს, ბევრი რამე მოისმინეს, ბევრი სასწაული იხილეს თავის თვალით, ხო? და მაინც შებრაბკოლდნენ, ხო, ქრისტეს ჯვარცმით, ხო, ვერ მიხვდნენ რა მოხდა. აი რა არის ეს ღვთაებრივი მოძღვარი, რომელიც სხვა სიცოცხლეს ჩუქნიდა, თვითონ მოკლეს და ხედავენ ჯვარცმული რომ ჯვარზე მოკვდა. გაქორწილა დაინგრნენ, ხო, მოწაფები და პეტრემ უარყო, სხვები გაიქცნენ, თომა საერთოდ არ იჯერებს რომ ქრისტემ მკვდრით დაღდგა. მაგრამ იმ 3 წელიწადში რაც ნახეთო და რაც ისწავლეთო ქრისტეუნება, არ დაიკარგებაო თქვენშიო. სული წმინდა მოვა და რას იზამსო? მოგაგონებთ ყველაფერს. გაგახსენებთ ყველაფერს. ეს რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი? უყურეთ, ხანდახან ჩვენ გონია, რომ ყველაფრის უსწავლელად გაგვიჩნდება ღმერთზე ცოდნა. და შეგვიძლია ვიხადაგოთ, შეგვიძლია სხვას ვასწავლოთ, არ მოხდება მას. ეგ არის ილუზია, ეგ არის ხიბლი, ეგ არის ტყუილი, რომ სული წმინდა უცბად მოვა და დამაწყებინებს მე ლაპარაკს რაღაც ჭკვიანური რაღაცეების, თუ მე ეს უკვე ნასწავლი არ ამაქვს. გესმით? მე თუ ეს ყოველ დღე წლობით ვისწავლე და შემდეგ ქადაგების დროს მოვა სული წმინდა და რას იზამს? მომაგონებს, შემახსენებს ყველაფერს, რაც მე უკვე ვისწავლე. გესმით? აი ეს გრუნძაც ქართულად როგორ არის გრუნძაც როგორ არის ქართულად აქსიომა, ხო? აი ეს აქსიომა, გესმით? აქსიომასავით დავიმახსოვროთ, რომ ის რაც ვისწავლეთ, მხოლოდ იმის გახსენება შეუძლია სული წმინდას. ის რაც შევიმეცნეთ. აი ხანდახან მღვდლებსაც ემართება ხოლმე ეს ილუზია, რომ აი მე რო დავდგები ამბიონზე, რომელი მღვდელი შეიძლება თქვას, რომ უცბად ღმერთი მომცემს, მე რა უნდა თქვა. კი, შეიძლება სული წმინდა მოგცეს, მოგაგონოს და გიკარნახოს რა უნდა თქვა, ონ შენ თუ ის უკვე ნასწავლი გაქვს წინასწარ. გესმით? ხო გასაგებია ის თქვა მინდა. აი, ეგ ბავშვებს რო ხომ ილუზია რომ გამოსტაზე გავა და უცბად სასწაულებრივად რაღაცას ჩააბარებს. ვერ ჩააბარებ, იმიტომ რომ იმ დროს უკვე შენ ნასწავლი უნდა გქონდეს ის, რაც მე უნდა ამოვიდეს შენგან, ხო? აი დაახლოებით ისა. ამას ამბობს ქრისტე, რომ მეცამე წავა, მოვა სული წმინდა და ყველაფერს მოგაგონებთ, გაგახსენებთ, რაც მე გასწავლებ. და მართლაც ასეც მოხდა. ასეც მოხდა. სახარებები როდის დაიწერა? ის ჯვარცმის და ამაღლების შემდეგ, მანამდე არსებობს სახარება. და როგორ დაწერეს, ხო? როგორ დაწერეს? სახარება არის აბსოლუტურად სრულყოფილად დაწერილი. აბსოლუტურად ერთ სიტყვას ვერც მოაკლებ და ვერც მიამატებ. შეუძლებელია. მაშინ ირღვევა ის მთელი აბა რამ დააწერნიათ, რა ძალამ დააწერნიათ მათ ეს სული წმინდა. სული წმინდა მოკარნახა და მოაგონა და გაახსენათ ის,
რაც ღვთისნებით უნდა ჩაწერილი იყო ამ სახარებაში. ესმით, აი ეს ადგილი სამაგალითოდ მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა, დასტური ამის. ნახეთ, ეს არის ახალი ბიბლია, ეს არის ახალი თარგმანი ბიბლიის, ხო? სამწუხარო და ჩვენი დიდი მინუსია ჩვენი ეკლესიის ის, რომ ჩვენ არ მუშაობ დახვეწაზე ტექსტის. და ძალიან დიდი საქმე გააკეთა, ვინც ეს თანამედროვე ქართულზე თარგმნა, მაგრამ ამას დახვეწა ჭირდება. ნახეთ, წერია. პირისპირ ელაპარაკებოდა უფალი მოსეს, როგორც კაცი ელაპარაკება კაცს, წერია. მერე მიბრუნდებოდა და გადიოდა ბანაკში. ნახეთ, როგორც კაცი ელაპარაკებოდა კაცსო. ორიგინალ ტექსტში, ებრაულ ტექსტში წერია, როგორც მეგობარი ელაპარაკება მეგობარს. ან როგორც კაცი ელაპარაკება თანასწორს, მეგობარს. ახლა ვინც ეს თარგმნა, ნახეთ, შეიძლება ალბათ არ ესმოდა საღვთისმეტყველო საკითხი ამისი და დაწერა როგორც კაცი ელაპარაკება კაცს. მაგრამ ეს კავშირშია იმასთან ქრისტემ რაც უთხრა რომ მეგობრებს გიწოდებთო, ხო? პირდაპირ ბრმა არის იმასთან და როგორ შეიძლება შენ ეს თარგმანი დაარღვიო და დაწერო როგორც კაცი ელაპარაკება კაცს, როცა მეგობრები ვართ ჩვენ ქრისტესი და მოსესთანაც უნდა დაწერო რომ როგორც კაცი ელაპარაკება მეგობარს. ხომ? ხო არ შეიძლება ამისი არ გათვალისწინება, მაგრამ ეთყობა იმას ღვთისმეტყველება, ვინც ეს თარგმნა არ ქონდა ნასწავლი და სულიწმინდამ ვერ მოაგონა, ვერ შეახსენა, იმიტომ რომ ღვთისმეტყველება არ იცოდა იმ საჭირო დონეზე, რომ ის მეგობარი, რომ აუცილებლად მეგობარი უნდა დაეწერებინა, რადგან სხვა ადგილებშიც, რაც ჩვენ ნახეთ, მეგობარი არის აბრაამი, მოსე და ქრისტე ამბობს, რომ ჩემი მეგობრები ხარ, ეს არ გაითვალისწინა. ხედავთ? ამიტომ არის საჭირო სწავლა, კითხვა და ამისი წინასწარ ცოდნა, რომ შემდეგ სულიწმინდამ წარმართოს. აი მაგალითად, თუ მე ეს ქრისტეს ცნებები აქედან ვიცი, მოხვდები რაღაც სიტუაციაში, ცხოვრებისეულ სიტუაციაში, ხო? და არ ვიცი რა ვთქვა, რა გავაკეთო. აი იმ დროს მოვა სულიწმინდა და ზუსტად ეს ფრაზა გაგახსენდება სახარებიდან, რაც შენ წაიკითხე. და იცი უკვე ზუსტად რა უნდა თქვა და რა უნდა გააკეთო. გესმით? აბა როგორ უნდა მოგაგონო სხვანაირად? თუ შენ წინასწარის არ იცი. გესმით? აი სულ მე ელემენტარულ რაღაცებზე ვლაპარაკობ, ხო? აი მეუღლესთან ურთიერთობა, შვილთან ურთიერთობა, ან ახლობელთან ურთიერთობა, აი იმ დროს შენ არ იცი რომელია სწორი ღვთის წინაშე, რა გადაწყვეტილებაა სწორი, მაგრამ თუ წაკითხული გაქვს ეს უკვე ქრისტეს მოძღვრება, იმ დროს სულიწმინდა ასე უხეშად ამოაგდებს შენგან იმ ცნებას, იმ აზრს, რომელიც შენ იმ დროს გჭირდება. გესმით? აი ამას ამბობს ქრისტიან ბოლო მუხში, როცა მოვა სულიწმინდა, ყველაფერს მოგაგონებთ, რაც ჩემგან უკვე იცი. და აი ასე დაიწერა ეს დიდებული სახარებანი ღვთის სიტყვა, რომელიც ჩვენ სიცოცხლეს გვაძლევს. აი ეს მე-15 თავის შინაარსი, მე ვიცი რომ ეს თავები აი ქრისტეს ჯვარცმის წინა საუბარი, ყველაზე რთული თავებია. ეხლა 16 და 17 კიდევ უფრო რთულია, იმიტომ რომ მე-17 თავში ქრისტე მამა ღმერთს ელაპარაკება. და ეს მოციქულები ალბათ იქ სადღაც იყვნენ და უსმენდნენ და იწერდნენ ამას, რას ამბობდა ქრისტე. გესმით? და ძალიან რთულია ეხლა ამისი უერთ საუბარში ყველაფრის გააზრება, მაგრამ თქვენ ისე იმას გირჩევთ და გგთხოვთ, რომ აი სანამ ცხელია სული აი დღეს, როგორც გრძელზე, სახში რომ მივყავთ კიდე ერთხელ წაიკითხეთ, კიდე ერთხელ აი დაფიქრდეთ, რაზე ვილაპარაკეთ და ეს არასდროს აღარ დაგავიწყდებათ. აი ამ თავის, იმიტომ ეს ილუსტრაცია იმიტომ გავაკეთე, ესე თვალსაჩინო, ამ თავის შინაარსი აი ამ გემის სიმბოლოში შეგვიძლია ჩავდოთ ყველაფერი, აი რაც ქრისტემ ილაპარაკა. ნახეთ, ცუდი სოფელი არის ზღვა, სადაც არის სიძულვილი, მტრობა, ცოდვა. ეკლესია არის ის გემი, სადაც ჩვენ შეგვიფარა ღმერთმა, ხო? და მისი მეგობრები ამ გემში სხედან, ამ ნავში სხედან, მისი მეგობრები. და ეს გემი მიყავს რას? წმენას და სიყვარულს მიყავს სასუფევლისაკენ, ხო? და ამ გემს აქვს, ნახეთ, ღუზა აქვს. და პავლე მოციქული ამბობს, რომ აი ეს ღუზა ბოლოს ჩაეშვება სათასასუფეველში და უსაფრთხოდ შევიყვანს იმ ნავსადგურში და ჩაუშვებს იქ ღუზა. ქრისტეა ღუზა. ღუზა უფლის სიმბოლოა. ძველ პირველ საუკუნეებში ღუზა იყო ქრისტეს სიმბოლო, რომ აი ეს ღუზა არის ის, რომელიც უსაფრთხოდ ჩაეშვება ერთ დღეს სათასასუფეველში და გვეცოდინება, რომ აქედან ვერავინ ვეღარ წაგვიყვანს სხვაგან, სადაც არის პირი, სერბლი და ცოდვა. აი ეს არის სიმბოლო ჩვენი ცხოვრების
სიყვარულს დარწმენას შეგვიძლია გადაგვარჩინოს მხოლოდ. მეგონი ამით დავასრულოთ დღეს. ითქვა ხო არა? დიახ. დიახ, გალატელთან მეხუთე. ამას წინათ რო კითხეთ ჩვენს მონას და იქაც ეპისტოლე მოიყვანეთ, ხო? ანუ ეს როგორ თქვა ეს კავშირები ეს სახარებაში ხო აწერია, სახარება გამარტავს სახარებას, მაგრამ მაგალითად მათე გამარტავს ლუკას თუ როგორ საჭიროა. ეპისტოლეებზე ნიშნები ხო არ არის, მაგრამ ჩვენ რაღაცა კითხვა რო ვაწყობთ, აი ეპისტოლესთან როგორ დავაკავშიროთ ეს ყოველთვის რო ვაკითხოთ ცილვაზე ყველაფერი. ხო, ეს კოლიოები. და ამ რას დაკავშირებული ამ მუხტთან ყველაფერი არის. ამიდან ახალია თვიდან. ხო. აი, მოდი მაგ კამერაში ვაჩვენოთ, რომ დაინახოთ. აქ ვერ ვნახე. მანდ არ არის, ხო, ონლაინ ბიბლიაში არ არის, მაგრამ აი ბიბლიას ყველა წიგნს აქვს კოლიო დაბლა, მაგალითად, და ყველა მუხლი მითითებულია რასთან არის კავშირში. ეს ამ კონკრეტულ გამოშვება. ყველა ბიბლიას აქვს, თითქმის ყველას. მაგრამ ამაში ძალიან კარგად არის ეს ბევრი. ზოგ ბიბლიებს არ აქვს, მაგრამ სასწავლო ბიბლიას ჯობია რომ ეს კონდეს, ისეთ იკვისაც ეს არის. აი მაგალითად წერია, მაგალითად, აგერ მეზო 39 თავი, 39 მუხლი ამ თავის, კავშირშია მარკოზის 8:35 და ლუკას 9:24. ეს არის ძალიან სასარგებლო პირველი, აი ასე თქვა, პირველი არის ეს სასარგებლო. მეორე, პავლე მოციქული იმასაც ამბობს, რომ თქვენ თვითონაც უნდა დაუკავშიროთ ერთმანეთს. ვერ ხვდებით, რომ ეს ქარაგმაო, აი იმაზე როცა ლაპარაკობს აბრაამის სარაზე და აგარზე, ხო, ორი ცოლი ყავდაო აბრაამს, ერთი იყო სარაო, ნამდვილი ცოლი და აგარი მხევალიო და ვერ ხვდებითო თქვენ თვითონო ებრაელებს ეუნება რომ ეს სხვაგან ასად არ არის ნათქვამი. და პავლე მათ ასე ვთქვათ, საყვედურობს რომ როგორ ვერ ხვდებითო რომ სარაო ნიშნავს ისრაელსო, ნამდვილ შვილს, ისააკიც აიდანაც მოვიდა, ქრისტეს აიდანაც მოვიდა და აგარიო ნიშნავსო სხვა ხალხებსო, რომელიც აი არაბულ ხალხებს და ხონდა მიხვდეთ რომ ქარაგმა, გესმით? ანუ ეს რას გვეუბნება ჩვენ რომ შეიძლება რაღაცები არ იყოს ბიბლიაში, მაგრამ შენ გაქვს უფლება რომ იფიქრო თვითონ და დაუკავშირო. ხო და ნახეთ, გუშინ ჩვენ საუბარში ერთ ადამიანმა მკითხა რომ მამო, აი ძნელიო ეს ამდენი რამე როგორ უნდა დაიმახსოვრო? როგორ უნდა გეტყვი როგორ? ერთი გზა არსებობს ხოლმე. რაც უფრო მეტი წიგნი იცი ბიბლიიდან, მით უფრო მეტი წიგნის გაგება შეგიძლია. ანუ ბიბლიაში რამდენი წიგნია? 66 წიგნია მთლიანად, ხო? 39 წიგნია ძველ აღთქმაში, ახალ აღთქმაში 27 წიგნი, ხო? აი უყურე. ძველ აღთქმაში არის დანიელ წინასწარმეტყველის წიგნი. აი მაგალითი რო აქვს დანიელის. ახალ აღთქმაში არის მაგალითად აპოკალიფსისი. აპოკალიფსის შენ ვერაფრით ვერ გაიგე, თუ დანიელის წიგნი არ აქვს კარგად შესწავლილი. შეუძლებელია. რომ იოანე ღვთისმეტყველი სულიწმიდისგან რასაც ხმარობს ტერმინებს, გამოთქმებს მასში აპოკალიფსისში, დანიელთან ის უკვე ნათქვამია. გესმით? ხო და აი ასეთ კავშირი, არ მარტო დანიელის, სხვა წიგნებიც უნდა ვიცოდეთ, რომ გავიგოთ აპოკალიფსის გამოცხადება. ამიტომ რაც უფრო მეტი წიგნი ვიცით, მეტს გავიგებთ ბიბლიიდან. მაგრამ ეხლა ისეთ ძალიან გვაშინებს ჩვენ ეს, ხო, აუ ამ ხელა წიგნს როდის რას გაიგე? არ არის შენ არ უნდა შეგიშინდეს. რამე წელს ახლა ამახარ შენ? 36-ის. აი დამიჯერე 46-ის რო იქნება, ხო უხსე ახალგაზრდა კაცი იქნება, ხო? 46-ის. თუ შენ ასე მიყვები 10 წელიწადში, შენ ბიბლია გეცოდინება ძალიან კარგად. უნდა ყოველ დღე იგიქო, ყოველ დღე. აი არ უნდა მოეშვა, ინტერესი უნდა გქონდეს. აი რაღაცას ახალს გაიგებ, აი რა არის, ჩაკითხიტო 10 წელიწადი რა არის? პარადიულობასთან შედარებით, ხო? 46-ის რო იქნები, ჯერ 40-ისაც უკვე გეცოდინება 4 წელიწადში, მაგრამ 46-ის რო იქნები, გეცოდინება ძალიან კარგად და იტყვი რომ ღმერთო თურმე რა ყოფილა სარწმუნოება და მე რა მეგონა, ხო? აი ასე. არა მარტო 36-ის, 60-ის რო იყოს კაცი, მაინც უნდა დაიწყოს კითხვა და 5-6 წელიწადში ბევრი რამე ეცოდინება და ეს არის ხო არაფერი. აი და ხეთქის რას ამბობს? მეო გაგწმინდეთ თქვენ სიტყვითო, სიტყვით გაგწმინდეთო. ნაკურთხი წყლით არ ამიტყვა, სიტყვით გაგწმინდეთო. გესმით? აი იუდა მოციქულს აქვს ერთი ეპისტოლე. ერთთავიანი ეპისტოლეა იუდასი, ეს მინდა გაჩვენოთ აუცილებლად ახალ აღთქმაში. ერთი წამით ცოტა ცუდი შუქია და ნახეთ. იუდა იყო მოციქული. ნახეთ.
და როგორ სიტყვებს ამბობს, აი ეს ჩვენთვის არის ზუსტად, ნახეთ. ხოლო თქვენ საყარელნო ამბობს, თქვენი უწმინდესი სარწმუნოებით დაიმკვიდრეთ თავი, ილოცეთ სულიწმინდით, ღმრთის სიყვარულით დაიცავით თავი და ელოდეთ უფლის ჩვენის იესო ქრისტეს სწავლობას საუკუნო სიცხისათვის. ანუ სარწმუნოებით, ღვთის სიტყვით დაიმკვიდრეთ და დაიცავით თქვენი თავი. სხვა გზა არ არსებობს. თუ ღვთის სიტყვას შენ არ ჩაურმავდი, ვერ დარჩები სარწმუნოებაში. აი, ჩვენ შორისაც ხომ არიან ადამიანები, რომელიც დადიოდა ეკლესიაში 1, 2, 3 მოწყვეტ და დაიკარგა. აი, მე ძალიან ბევრი შემთხვევა გამიცანო. აი, აქაც დადიოდა ძალიან ბევრი და რამდენიმე წლის შემდეგ დაგვეკარგა, ისე რომ აღარ მოდიან, რატო არ მოდიან, როგორ გონია? იმიტომ რომ ინტერესი დაკარგეს. იმიტომ რომ ამას რომ არ ჩაურმავდნენ, აი დაეზარათ ამისი სწავლა, თქვენს რომ აბა რაღა იქ საინტერესო თქვენს და წავიდნენ. საწოდაობა, ძალიან დიდი საწოდაობა ჩემთვის ამის დანახვა, მაგრამ აი თქვენს რომ ამას რა წაიკითხავს და დამთავრდა, მათ სარწმუნოება დამთავრდა. გესმით? და ეს თუ და ამას თუ შეუდექი, არასოდეს არ დამთავრდება. არასოდეს არ დამთავრდება, იმიტომ რომ იმ სიღრმეებია ბიბლიაში, რომ სიცოცხლის ბოლომდე შეიძლება ბედნიერი იყო, რომ შენ აი ეს იპოვე, ეს წყარო, წმენის წყარო იპოვე. აი ესე. დაგლოცოთ ღმერთმა, გაიხარეთ, მადლობა ყურადღებისთვის და შეგვეციოს ღმერთი ყველას. ამინ.